საგავშიტობის დღევანდელი უკვე მესამე ლაივის თემა არის საკუთრების ამბავი, რომელიც არის ჩვენი მესამე პროექტი და იმისთვის, რომ ეს მაქსიმალურად გასაგება დავხსნათ, ალბათ გონია, რომ ისტორია მოსაყოლი, რა, თავად ამ პროექტის, რომ ყველაზე უფრო ბუნებრივი და გასაგები შეიძლება ამ შემთხვევაში გახდეს და დღეს რა როლი ვუპოვეთ ამას, თქვათ, ჩვენს ახალ ფაზაში, როგორც წარმოგვიდგენია მისი გამოყენება, რა, იაგო, შენ გუშინდელის ის მინდა გთხოვ, მე და საბიდან ზურა მიდის ინგასთან ნახევარსაათში, აუ ზურას მოვაყოლოთ ისტორია თვითონ ამ პროექტის და ანუ რა კავშირი აქვს ჩვენთან, ანუ როგორი კავშირია ჩვენთან, რას ნიშნავს ეს იდეა ჩვენთვის, რატო არის ორგანულად ჩვენი და იმ იდეების შესაბამისი განაცლების იქნება ეს სასამართლოსი. აი ეს გვინდა, რომ ანუ ძალიან დიდი ზუმით მოგვიყვა სანამწახო. მაშ გაუნა გავიხსენო, რაღაცები შეიძლება გამომჩეს. მინდა დაგეხმარო. მაგრამ ისტორია იყო ეგეთი, რომ როცა ის იყო ჰაიპი იყო კრიპტოვალუტებზე და ყველა კრიპტოვალუტაზე ლაპარაკობდა და ყველა კრიპტოვალუტებში დებდა ფულს, მაშინ ოფისში რაღაცამეჩი ფჯელობდით და ამაზე რაღაც, ანუ ერთი კვირა, ორი კვირაც კი ფიქრობდით, როგორ შეიძლება ეს ჰაიპი რაღაცაში გამოგვეყენებინა და ზოგადად ბლოკჩეინის ტექნოლოგია და კრიპტოვალუტა გამოგვეყენებინა ჩვენი მიზნებისთვის. მაშინ იყო ის რაღაც იდეაც, რომ საბამ რომ მიაგნორო კომპიუტერს ჩართავ და ვიღაცა და რაღაც საიც გახსნი და მიგმული ქონდა ჩვენ და მონეროს მაინინგს აკეთებ და ჩვენთვის რომელიც მე აღმოჩნდა რაღაცა ცენტის მე მილიონები იყო და აზრი არ ქონდა და გავანებეთ თავი, მაგრამ მაგ მომენტში ერთ-ერთი პრობლემა, რომელზეც ფიქრობდით, იყო ის, თუ გავაკეთებდით რაღაც საკუთარ კრიპტოვალუტას, რომელზეც რაღაცა სხვადასხვანაირი იდეები ქონდა, რა შეიძლება გამოგვეყენებინა და როგორ გამოგვეყენებინა, ეს კრიპტოვალუტა რითი შეიძლება ყოფილიყო გამყარებული. Ну, ერთი ოფცია იყო მაშინ. იდეა ქონდა, რა. ხო, რაღაცა იდეა რო ყოფილიყო, მაგრამ იდეაში იყო. რაღაცა იდეა. ხო, ვარჩევდით და იყო რაღაცა ერთი რაღაც ეს ბუნებრივი შეზღუდვა რაც არის მაგალითად ბიტკოინის შემთხვევაში, რომ რაღაცა რაოდენობა გამოდის და მეტი არ იქნება და ესა, მაგრამ მეორე არის ეგეთ კომოდიტი კრიპტოვალუტები რაც არის, რომლებიც რაღაცა კომოდიტით არიან გამყარებული და ნუ რაღაც ამში მაშინ გავერკვიე და ჩავიხედეთ ამ რაღაც ბევრ რაღაცეებში და და შეიძლება მახსოვს შენ საიდანაც მოიწერე მესიჯი, რომ მე მგონი მოიფიქრეო და რაღაც არ დაიშალოთ, უნდა მოვიდე მოგიყოთოთ რაღაც ეგეთი ამბავი იყო და მოხვედი და მოყევი ეგიდია. ხო და ეგიდია გულისხმობდა კრიპტოვალუტის და ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენებით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების პრივატიზებას. ან პირველი ვერსია იყო ეგ, მერე ის ამერსეზე ვილაპარაკეთ და ბევრი სხვა სხვა რაღაცები დავხვეწეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ პრივატიზაცია გავეკეთებინა სახელმწიფოს ხელში არსებული იმ ქონების, რომელიცაც სახელმწიფოს ნათქვამი აქვს, რომ ამ ქონების პრივატიზაციას ის არ მოახდენს, ამ კანონით აქვს აკრძალული. მე რომ ნახეთ სახელმწიფოს ხელში არის ამ ქონებში არსებული ქონების, რა ვიცი, უდიდესი ნაწილი, ხო, მიწების პირველ რიგში თავის ტყეები ან ყველაფრიანა უდიდესი ნაწილი რესურსების სრულად. რესურსების სრულად, ხო, იმიტომ რომ რესურსები რაც ახლა მათ შორის კერძო ფლობელობაშია ლიცენზიით არის გადაცემული რაღაცა ვადით და საბოლოო ჯამში მაინც სახელმწიფოს ხელშია. ხო, და ბრიტანეთში მაგის მე ეს იდეა ხან გამითარდა, რომ ეხლა მაინც და მაინც ან მაშინ ჩემი აზრით ალბათ თქვენც იგივე განწყობა იქნება და ბევრი დრო დავხარჯეთ უფრო ტექნიკური რაღაცეებზე, ფიქრზე, თვითონ ბლოკჩეინზე. კი, ან მაშინ პრობლემა ეს რომ მოგვეყენებინა ეს დეცენტრალიზებული ფიქრობდეს, რომ სრულად ჩვენ გვეკეთებინა პროექტი. ან ჩვენი შეცდომა, ნუ დღევანდელი გადმოსახედიდან შეცდომა მაგდოს იყო ის, რომ ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ შეგვეძლო პროექტი აგვეწია, როგორც სხვა თავისი სირთული. კი და გვაჩვენეს ცდილობდით გაგვეაზრებინა ბევრი ტექნიკური დეტალები დაკავშირებული ბლოკჩეინის ტექნოლოგიასთან და ეს დეცენტრალიზებული დავთარი როგორ უნდა გაკეთებულიყო და რაღაც გავსი რაღაცები და შევხვდით უამრავ ხალხს, რომლებიც ბლოკჩეინზე მუშაობს. აჩვენეს თუ ახსოვდა ჯერ ერთ-ერთი კრიპტოვალუტის რაც
ფლობელები თუ შემქმნელები იყო ჩამოსულები და იმასაც შევხვდი და ველაპარაკეთ თანამშრომლობას და რაღაცეები, მაგრამ მე ვიდო დავხარჯოთ მაღაზია, მე საბოლოო ჯამში ეს ჰაიპი მორჩა, ჩამოიშალა ეს კრიპტოვალუტის ბაზარი და პრინციპში ეს ტიხა ჩამოშემდგომარებაშია და მე რაღაცნაირად ამაზე შევეშვით საუბარს. ანუ მე პრინციპში გავიაზრეთ ალბათ ის, რომ ეს ბლოკჩეინი და ტექნოლოგიური გადაწყვეტა ზოგადად იყო რაღაცა გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა და სულაც არ იყო ეგ მთავარი ამ იდეაში და მთავარი ამ იდეაში სხვა რამე არის. ხოდა მაშინ მოუყვები ხა თვითონ იდეა რას გულისხმობს, ხო? ანუ იდეა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვჯერა, რომ საბოლოო ჯამში სახელმწიფოს ხელში საკუთრება რაღაცები არ უნდა არსებობდეს და საკუთრებები ყველა აქტივი რომელიც არსებობს აუ ქვეყანაში ზოგადად დედამიწაზე უნდა იყოს კერძო ხელში. ბოდიში. როგორც მაგალითად ჩვენ რო ვიზახთით, რომ სხეული შენია, ესე იგი, რასაც შეგიძლია გააკეთებ ამ სხეულთან მიმართებაში, ესევე გვჯერა, რომ ამ სხეულით საკუთრება ჩვენია, ან მოპოვებული საკუთრება ჩვენია, ჩვენია და შექმნის საკუთრება, ან მოპოვებული საკუთრება, წმენას კი მან როგორც რომ აი ნაბიჯ და პირველი კითხვა ისმის ესე, რომ აი ვისია სახელმწიფო, რა არის სახელმწიფო ქონება და ვინ არის მისი მესაკუთრე მართვა? ვისია მის საკუთრე და პასუხი არის ერთადერთი ჩვენ, ქართველი ხალხი და აქედან მოდის მე მგონი მთელი იდეა. ამის გააზრებიდან იწყება ეს პროექტი, როგორც მარიხონა იწყებოდა სხეული რომ შენია. სხეული რომ შენია, აქაც რაღაცა მომენტია, საიდანაც იწყება პროექტის მართლა რეალური გაკეთება. ეს ქონება ანუ ერთი არის რაღაცა საღიაზრის დონეზე როგორ უყურებ ამას და რა არის უფრო მორალური, თუმცა მათ შორის ამაზე იმება მერე მთელი რაღაცა ეკონომიკური ფილოსოფია თუ თეორია თუ რაღაცა, რომ საკუთრები როდესაც საკუთრებას ყავს პატრონი, ნებისმიერი პატრონი საკუთრებას უფრო უფრთხილდება, ცდილობს რომ ის უფრო გაამდიდროს და მათ შორის დაუტოვოს საკუთარ შვილებს და შესაბამისად ბუნებრივი სტიმულები, ეგეც საზოგადოებრივი სადაც რაღაცები არის კერძო საკუთრებაში არის ჯანსაღი და ეგეც საზოგადოებები ემპირიული გამოცდებას გვიჩვენებს ამას, თავი რომ დავანებოთ ეკონომიკურ თეორიებს ამტკიცება, ემპირიული გამოცდებას გვიჩვენებს, რომ ეგეც საზოგადოებები არიან დიდი საზოგადოებები, წინწასული საზოგადოებები და თანამედროვე რაღაცა პროგრესი თუ სადღაც შეიძლება გააზომო, ეგეც საზოგადოებები სადაც მეტწილად ესე არის უფრო მეტი ვიდრე ისე საზოგადოებები, სადაც საკუთრება არის სახელმწიფოს ხელში და სახელმწიფო მას განკარგავს. იმიტომ რომ რაღაც ყველაზე მარტივი რაღაცა რა შეიძლება ნებისმიერმა ადამიანმა დაგუგლოს, ეგეც ეწოდებული tragedy of commons რაც არის, ეგ არის როცა არის რაღაცა საერთო საკუთრება, სინამდვილეში არავის საკუთრება არ არის და იფლანგება და მიავდება. რაც ჭირს საქართველოში მათ შორის საკუთრების უდიდეს ნაწილს, რომელიც ვითომ არის ახლა საკუთრების სახელმწიფოს ფარველობის ქვეშ და ვითომ სახელმწიფო მას იცავს. ყველაზე კარგი მაგალითი ამისი არის ტყეები, რა, რომ ვითომ ვიცავთ ამ ტყეებს, ვითომ ტყეებზე ვგიჟდებით, ესე უნდა ხეშულებს, ხალხს იხეშვით, მაგრამ სინამდვილეში ტყეები ჩვენად მართლა ჩანაგდება. ანუ მაგალითად მე კონკრეტული მაგალითი ვიცი, ერთ-ერთი ჩემს სოფელსაც ბებია ჩემს დაცხოვრობდა, სადაც ჩავდიოდი ხოლმე სახლიდან აივანზე გამოდიოდი, წინ არის თის ესეთი დიდი ქედი და სუტყე იყო რა. ახს ბავშვობიდან რა ბავშვობიდან ახსო სუტყე იყო და ახლა გამოდიხარ და გადატიტულებულია. ოღონდ ეს არის ისეთი ადგილი, ანუ ადიგენის რაიონია, სადაც აკრძალულია, ანუ შანსი არ არავის არ უშვებენ წესით და წესით არავინ არ მოჩეხავდეს, მაგრამ შეიძლება ამბავარო. შეიძლება tragedy of commons არის, ვისაც აბარია, ის აშანაგებს და შეიძლება მათ შორის სადაც კორუფციის პატრონი ჭირდება დღეს. პატრონი ჭირდება. Вообще ქვეყანაში ჭირდება პატრონი. ნებისმიერ ამას ჭირდება საბოლოო ჯამში პატრონი. სახელმწიფო არის და მთავრობა არის ცუდი პატრონი. ვინ შეიძლება იყოს სხვა პატრონი გარდა სახელმწიფოს? სახელმწიფოს, ხო. ამიტომ ხო, აუ ჩვენ ვაკეთე ეგეთი რეალობა, რომ სახელმწიფო აზის დაკონსერვებულ რაღაცა მილიარდობით და რავი არის ხალხი, ვინც იზახისო სინამდვილეში მილიარდობით და ტრილიონობით დოლარის ქონება არის, რომელსაც სახელმწიფო აზის გააჩნია შეფასებას, როგორ გააკეთებ და რა დაშვებს დაუშვებ აზის მაშინ, როდესაც ქვეყანაში ქვეყანა იხჩობა სიღარიბეში და სიღარიბის გამო არის ყველა პრობლემა, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს. ანუ ეგეთი რაღაცა ჩემს სულად ამორალური რეალობა. მე მგონი დილემა არავის არ დაუყენებია რა, რომ არა ის რომ ბავშვების აი ბავშვები ხოცებია, ხო, ანუ და ვიცი თქვა რაღაცა პროცენტი ბავშვების, რომ მართლა ეს აი რადიკალური გაჭირვების გამო იღუპება და ამ დროს ვიღაცა სიკეთეთ მიჩნევს ხეების მეზობლად, აი ამ რაღაცა მეზობლად რაღაცა, რომ ამ ოჯახს არ ქონდეს საკუთრება, რომელიც იდეაში ვისი შეიძლება იყოს გარდა თავად ამ მეზობლად ცხოვრები ამ ოჯახის გაუგებარია, ხო, ანუ შეუძლებელი რამინმე მორალური გამართლება. ისედაც ანუ რამე ისეთი რესურსი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენისთვის შეიძლება გამოდგეს. კი. ანუ მაგ არის ხა წეღა რო იძახტი რაღაცა. მე და ძაღლი ერთობა იქ დაახობით ეგ ხე და ადამიანის სიცოცხლე არის და ხო ანუ სიგიჟეა მაგალითად როცა მათ შორის აი ჩვენ თან ხშირად არის ხოლმე რომ უცნაურ თემებზე რო ვკამათობთ და აი ამ კამათის დროს რო რადიკალურად განსხვავებული პოზიციები და ადამიანებს ეუცნაურებათ, როცა არ ვაღიარებ მართლა ცხოველების და ხეების და რაღაცების უფლებებს, რომ ის შეიძლება რაიმე კავშირში იყოს ადამიანთან და ამის, ანუ ყველაფერი არის საშუალება ადამიანისთვის, ადამიანი თავარი, იმიტომ არის რომ ყველაფერი არის იმისთვის, რომ ამ ადამიანმა
თავისი საქმიანობისთვის რაღაც გამოიყენოს, ხო? და სხვა დანიშნულება შეიძლება მას კონდეს. ხო, მაგითო თქვი რომ მეძღვნი რომ ამორალური რეალობა არის, მართლა ამორალური რეალობა. ახალი იდეა გვაქვს ასახსნელი, როგორც აი სხეული შენია ვიღაცისთვის იყო სიურპრიზი, ვიღაცის პროსო ვერ წარმოედგინა რა რა. ჩემ და გასაოცრად. ხო, სასწაული, ასევე უნდა იყოს ახალი იდეა რომ აბა ვისია, ანუ ეს აბა ვისია. ვისია. და არის ჩვენი ქართველი ხალხი. მაგრამ ვიღაცამ გაცეს პასუხი რომ ვისია, ხო, სხვა ვინმეა? ჩვენი თუ არ არის, სხვა ვინმეა? ვისია, ვინ არის ის კაცი გვაჩვენეთ და ველაპარაკებით. ხო, он магазе пасухи ის რო რაღაცა ჩვენია უბრალოდ ეგ პასუხი არ არის ჩვენია პასუხი არის მე მაჩვენეთ ჩემი რომელია ხო მეც მაჩვენეთ ჩემი რომელია და ჩემ მაინტერესებს კონკრეტულად და მივხედო ნუ იდეა ეს რეფორმა ხო ეგ არის ამ რეფორმის ფარგლებში დაპირება არის რომ გაჩვენებთ რა არის თქვენი მთელ საქართველოს ტერიტორიაზე კონკრეტულად ხო აუ ერთი სხვი არის ამორალური რეალობა მართლაც აზრისით რომ ჩემს მართლა ამორალური რეალობა როცა სიგარებისგან ადამიანები იხოცებიან და მართლა იხოცებიან სიგარებისგან ვიღაცები შიმშილი ტკდებიან და მაგრამ ბავშვები იხოცებიან იმის გამო საკვები არ ყოფნით საკმარისი ადამიანები რომელსაც შეიძლება ჯანდაცვის პრობლემები ქონდეს ვერ აფინანსებენ იმათ იმიტომ სიგარებეში არიან და შეიძლება მისად ვერ ცხოვრობენ იმდენხანს ამდენხანს შეიძლება იცხოვრონ და საქართველოს სოციოხანძრობა არის დაახლოებით 10 წლით ნაკლები არის განვითარებული ქვეყნების სოციოხანძრობაზე და ამ დროს დგავართ და რაღაც გიჟური რაღაცა იმითი ტერიტორიის ნახევარი გაქსიყოზე ტყემარ ტყეებს თავი დაანებენ რამდენი რავი წიაღისებლები რაღაცები და ამაზე მიზახით რომ ეს რაღაცა ამის ამაზე ხელი ცხრება როგორ შეიძლება სიგიჟია რა წარმოიდგინე ეგრევე ან ნებისმიერი ვინც გიყურებს რომ წარმოიდგინეთ რომ ყველაზე კონსერვატიული გათვლით ყველაზე კონსერვატიული გათვლით წარმოიდგინეთ რომ 67000 კვადრატული კილომეტრია მთელი ქვეყანა აქედან წარმოვიდგინოთ რომ 50000 კვადრატული კილომეტრი არავისი არ არის. ვაფშე არავისი არ არის, ხტები? პატრონი არ ყავს. პატრონი არ ყავს. პატრონი არ ყავს არანაირი. ანუ ეს არის ანუ ოკუპირებული ტერიტორიები ან საქართველოს მთავრობა. ანუ ეგეთ ტერიტორიაზე ოკუპანტი არის ორი, საქართველოს მთავრობა. საქართველოს მთავრობა და რუსეთის მთავრობა, რა. და შესაძლოა ანუ აი ამ უზარმაზარ ტერიტორიას რომელშიც მათ შორის ანუ ამას ანუ კერძო საკუთრებაში რაც იმის არანაირი სასარგებლო წიაღისეული ან რამე რესურსი არ არის შიგ. ანუ რომ ციხოს იმას იზავ ეხა არის ყო ვიღაცა რაღაცა საფლავი რომ ამოთხარა თუ რაღაც საფლავს რომ მიაგნო და რაღაცა ისიპოვა შეგინე. რაღაცა ძვირფასობა იპოვა და პოლიცია დაადგა. ანუ ნებისმიერი რესურსი მარტო შემოხტა რა სამა ოღონდ მარტოში გესმის ანუ ამაშია ჩაფლული აი ოღონდ თვითონ უშვებიათ როგორც მითხეს ერთ ბერგაი ნაწილესო და ამიტომ ჩაერია პოლიციაო და მაგიტომ ახლა იჭერენ რომ ხო ჩუმათო წაიღოთ ალბათ არ გაბაზდებოდა მაგრამ რომ გაბაზდებული ყოველ შემთხვევაში პოლიცია დაადგებოდა ხო დაადგა პოლიცია და ახლა სამბა ხო და ეს არის ერთი კუთხიდან მეორე თვალსაზრისით და მორალურია ასე ფული ვთქვა პროსტა ფული ვთქვა რომ მთელი ქვეყანა ერთი წლის განმავლობაში რასაც ვმუშაობთ ვმუშაობთ 15 მილიარდ დოლარს რა ანუ ერთი წლის განმავლობაში აი ყველა ადამიანი ვინც კი რამეს ან ინძრევ ამ ქვეყანაში 15 მილიარდ დოლარის რაღაცას ვქმნით ხდები და ეს ქონება რომელიც გაგვაჩნია ანუ აი ამ 15 მილიარდის შესაქმნელად არის მთელი ამ ქვეყნის კაპიტალის სადღაც 10-15% წარმოიდგინე. ანუ ჩვენ 15 მილიარდს ვქმნით ამ ქვეყნის კაპიტალის 10-15%-ით როცა ვოპერირებთ. დანარჩენ 85-90% გაყინული გვაქვს და ამაზე ხელისხლება არ შეიძლება. ხვდები? წარმოიდგინე რომ ეს 10-15% თავის დროზე არათანაბრად გადანაწილდა საქართველოს მოქალაქე, ანუ მესაკუთრეთა ფენა შეიქმნა რაღაც უცნაური პრივატიზაციის შედეგად. რომელიც ვაფშე არ ესმის რა იყო. ხდები, ანუ შევარდნაძის დროს რანაირი პრივატიზაცია მოხდა, როგორ წარმოიქმნენ ეს მესაკუთრეები, კაცუნ მარცის რა ხდება რა ამ თვალსაზრისით. მაგრამ დარჩენილი გვაქვს 85% ძვირფასი ქონების, რომელიც 1 კვადრატული მეტრი წარმოიქმნა 50000 კვადრატული კილომეტრი წარმოიქმნა უპატრონო. საშუალო ღირებულება შეიძლება იყოს დოლარი. ხდები? ანუ რეალურად ამ 50 მილიარდი დოლარის ქონება აქტივს ფლობთ და ვიძახით აპაპაპაპა ხელით არ შევეხოთო რა გაყინულია და პრინციპში ვიღაცებს ვინც მოდიან ხელისუფლებაში ისინი ძიძგნიან ანუ რა ხდება რაღაცა მაგალითად შიგნით რო სადღაც საბადოა სიტყვაზე ოქროს საბადო მოდის ვიღაცა ლიცენზიას იღებს ვთქვათ 20 წლით გაიგე ანუ საკუთ მესაკუთრი არ არის. ხო, ანადგურებს იქაურობას. ხო, ანადგურებს იქაურობას, იმიტომ ფეხებზე კიდე მოვლა პატრონობა, იმიტომ რომ კაცო ამ თავრობა შეიძლება ან ვიღაცას ჩააწყობს და ამას ლიცენზიას წაართმევენ და სხვას მიცემენ და ან კიდე ბოლო-ბოლო გავაეს 20 წელი და ისედაც დაკარგავს ამ ლიცენზიას და ახლა რატო იწოლოს მაინდამაინც? აი ეგეთი ესეთ სიტუაცია გვაქვს. რაციონალური დამოკიდებულება. ბერგან არის ეგ. სუ ესე. უძრავ ქონებებთანაც კი ეგეთი დამოკიდებულება გვაქვს. ანუ წარმოიდგინე რომ 50 მილიარდზე
კითხვას ვსვამთ, ვისია? ანუ ხო, ლეგიტიმური. ვინ არის ის, ვინც გვიკრძალავს? ხო, ვინ არის ის, ვინც მაგალითად ჯაფარას უკრძალავს, რომ თავისი შემოიღობოს ამ აქედან, შენ შენსაც გიკრძალავს, მე შენსაც, ყველას ყველაფერს უკრძალავს რა. ვინ არის კაცი? და თან ახალისებს არასწორ სტიმულებს, ხო, ანუ ვინაიდან მეზობელმა იცის, რომ მიუხედავად იმისა, მას რამე კონკრეტული პირადი ინტერესი აქვს თუ არა, რამე ისეთი ან რაღაცა თავისი სამის ტიპის საკუთრება არსებობს თუ არა, მაგრამ ვინაიდან არსებობს გარკვეული ტიპის რეგულირებები და რაღაც მერი არის რაღაც ტიპის მშველელი, როცა გაბრაზდები მეზობელზე. ისეთი ტიპის დავების სტიმულირებას ახდენს, კონფლიქტს ახდენს, ეს წესრიგი, რომელიც რა წესრიგითაც ქვეყანაში თუნდაც არის, ან არამხოლოდ საკუთრება, არამედ ზოგადად თავარი მესაკუთრე სახელმწიფო იქცევა. ანუ როგორც ის მაგალითად სვანეთის ამბავი არის. ხო. რა თქმა უნდა, სვანეთის ამბავი ნებისმიერი ეგეთი უძრავი ქონებასთან დაკავშირებული პრობლემა, პრივატიზაციასთან დაკავშირებული პრობლემა. ხო, ობიექტურად წარმოშობილი არა იმითი, რომ ორი მეზობელი ვერ დაალაგდა ერთმანეთში და ამიტომ ჩხუბობენ ისინი. მაგალითად, არამედ იმის გამო სახელმწიფოსთან ვერ დაალაგდა, ამიტომ წარმოიდგინე, შენ ხარ ადამიანი, რომელსაც რა ვიცი, აშენება უნდა სახლის. კანონში გიწერია, რომ შენო სახლე აშენო, მეზობელს კი არ უნდა შეუთანხმდე, არამედ უნდა შეუთანხმდე თბილისის მერიას და მეზობელთან შეთანხმების ნაწილი ერთ-ერთი კომპონენტია. შეიძლება არც თუ ისე აუცილებელი. ვიხდი, ანუ ეს საერთოდ არ არის ჩვეულებრივი კომპონენტია, ისეთი თუ მეზობელთან კარგად ხარ, კარგი თუ არა, თავარია მერიასთან დაალაგო. და როგორც კი ჩვენ ამ ნაწილს, ანუ დასალაგებელ ამბავს, გადავიტანთ არა იმაზე, რა ქვია, ადმინისტრაციულ სახელმწიფოებზე, არამედ სიტყვაზე კერძო პირების ურთიერთქმედებას. ესეც ხო საკუთრებას გაზრდის, ანუ შეიძლება საკუთრების მნიშვნელობა და ფასი გაიზრდება, ხო? ყველგან გაიზრდება, ანუ წესრიგი თვლის საკუთრებას. ცება შეიცვლება, ამიტომ ჩვენ საკუთრების ქცევა განსხვავებულია უპოვარი ადამიანების ქცევისგან. კი, რა თქმა უნდა, ეს საკუთრების ეს საკუთრება რაც არის ფსიქოლოგია, ანუ ფსიქოლოგიური ამბავი, ანუ სიღარიბის კი არის მატერიალური მდგომარეობა, კი არის მენტალური მდგომარეობა, რომ მიგაჩნია, რომ არაფერი არ შეგიძლია. მაგიტო ხარ ღატაკი, ანუ იმიტომ რომ არაფერ ფიქრობ, რომ არ შეგიძლია. დაწუნებული ხარ ამაში. ხო, სხვადასხვა მიზეზების გამო. ხო და მე რას ვამბობთ, რომ ამ პრივატიზაციის ამბავში, ანუ თუ ჩვენ ამ ქონებების პრივატიზაციას ვაკეთებთ, წესრიგიც უნდა გავაყოლოთ სათანადო. ანუ რომ ამ მას რა ქვია, საპრივატიზაციო ობიექტებს უფრო მეტი ფასი მიეცეს. დღეს ფაქტობრივად ყველა ესეთი შეზღუდვა, რომელიც რაღაცაზე რაღაც მიზნის ნაკვეთებს ედება, მის ქონებას ანიავებს და ღირებულებას ანიავებს და წარმოიდგინე, რომ როცა ეგეთ შეზღუდ, როცა დღევანდელი საკუთრებები, რომელიც ადამიანებს აქვთ ასე, მათი დიდი ნაწილი შეზღუდულია სამართლებრივად, ანუ უფრო მეტი ფასი მაინც ექნებოდა. კი, რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. და შეზღუდულია ფასი ხელოვნურად, გვაქვს დაწეული კანონი. მოდი, უბრალოდ კარგად რომ გავაგე, არის ის სწორად ეს თუ არა, მე ჩემი სიტყვებით ვიტყვი, არა, ახლა შენ ლაპარაკობ რა. ანუ სინამდვილეში პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არა თუ ამ ქონებასთან მიმართებით, რომელსაც გაკარება არ შეიძლება და ხალხს ციხეში სვამენ მასთან გაკარების შემთხვევაში, არამედ იმ ქონებაზე, რომელზეც წესით ვარ კერძო საკუთრების უფლება, ანუ რომელიც შეგვიძლია მოვიპოვოთ არც პრივატიზაციაში მონაწილეობის, ადამიანებს ვიყიდოთ რაღაცა, ხნათ, ანუ ეს საკუთრების უფლებაც იმდენად შეზღუდული ვაქო, რომ თვითონ ამ ქონების ფასს აგდებს. ანუ იგივე მაგალითად საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც უცხოელებზე მიწის გაყიდვას კრძალავს. პრობლემა იმით კი არ არის, რომ რაიმე ეთნოსთან არ აქვს კავშირი, არამედ საკუთრების უფლებას ლახავს, ანუ ნაკლები მყიდველი იჩითება, ნაკლები მყიდველი ავტომატურად ეკონომიკის ენაზე ნიშნავს დაბალ ფასს და მესაკუთრის დაზარალებას. რომელიც ხარს უჭერს. ხო, რომელიც ხარს უჭერს, მაგრამ კუ გავიგე, ნუ ეს არ ესმის, ნუ ასეთია თუ ისეთია, თუ როგორიც აქვს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ნუ არ ესმის თუ რაღაც, მაგრამ ესეა რა. ანუ გასაგებია, რომ მესაკუთრის უფლებას ვუტყავს. მაგრამ რეალურად ახლა მოდი ისე დავუბრუნდეთ ჩვენს დიდ პროექტს. ანუ რეალურად გვაქვს, იაგო, შენი პრობლემა იმაში, რომ წესრიგი ზოგად აფუჭებს ნებისმიერ საკუთრებას. დღეს კერძო სექტორში ყოფს თუ საჯარო სექტორში ყოფს და მომავალში მომავლის თვალსაზრისით ჩვენ გვინდა, რომ იმ საკუთრებაზე, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ ჩვენი პროექტის ფარგლებში, საკუთრების წესებიც განსხვავებული იყოს, რაც კიდევ უფრო გაზრდის ამ საკუთრების ღირებულებას. მათ შორის წიაღისეულთან მიმართებაში, რომ ვიცა თუ გას. და მასზე დავებიც უნდა იყოს, რომ ისქვემოთ რაც არ უნდა აღმოაჩინო. ესეთი დავებიც, ანუ მსგავსი უნდა იხილოს ნორმალურმა სასამართლომ. ანუ ახლა შენ წარმოიდგინე, ამ წესრიგით შედიხარ ამ მაშინ შენს პროექტშიც. რაღაც ტიპის დავები ხო არსებობს, ხო თავისთავად ხაზია კონკრეტულად. მომავალში იქნება. ანუ იდეაში იმისთვის, რომ შეკრულიყოს ეს ყველაფერი, გასაგებია, რომ ამისთვის ჭირდება სამართლის სისტემაც, მაგრამ ხა მოდი პრივატიზაციას დავუბრუნდეთ, რომ ზუსტად დეტალურად აღვნიშნოთ პრივატიზაციის. ხო, მაგიტომ ვიძახე, რომ სასამართლო სისტემა, რომელზეც შენ ახსენებ, იდეაში დაგჭირდება ზუსტადაც მაშინ, როდესაც უკვე მესაკუთრეებს შორის დავიქნება დავები ან გაუგებრობები. დავები, გაუგებრობები, ესენი უნდა მოგვარდეს, ხო? ვიდრე მესაკუთრეები არ არის, მათ შორის შენს პროდუქტზე, ანუ შენს სასამართლო პროდუქტზე იქნება დაბალი მოთხოვნა.
მაგრამ მოდი ახლა დაუბრუნდეთ იმას, რომ თქვათ მას მერე რაც ჩვენ გავიარეთ ის გზა, რომ რაც ზურამ მოყვარო ველაპარაკეთ, რაღაცები გავიგეთ, გავიგეთ ტექნიკური პრობლემატიკა და გავიგეთ თავარი პრობლემა ამ კონკრეტული პროექტის. ანუ გავიგეთ, რომ აქ ის კი არ არის რაღაცა, რომ შეუსრულებადია, ან არამედ დაუჯერებელია. დაუჯერებელია, ანუ რეალურად ლეგიტიმაციის პრობლემა აქვს ამ პროექტს. ხო, ანუ დაუჯერებელიაში გულისხმობა ისო გასაგები რო იყოს, რომ უბრალოდ ვთქვათ, გირჩმა რო თქვას, რომ ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, რომ მოვალთ ხელისუფლებაში გავაყიდეთ ყველაფერს და ვაპრივატებთ, დამაჯერებლობა არის ნაკლები, იმიტომ რომ დაკავშირებულია რაღაცა პოლიტიკური ამბავი არის და მაგითო. კი, როდის მოვა გირჩი ხელისუფლებაში, რომ მოვა. მოვა პარტია რაღაცას პირდება ხალხს. მოვა კიდე მე რას იზავს და რაღაც, ხო, მილიონი რაღაცები წარმოადგენები აქვს პარტიებს და იმას და ხო, ამიტომ გეონი ჩვენი პროექტის ხიბლი იმაშია, რომ რაღაც თვალსაზრისით მაგ დამაჯერებლობის პრობლემას ხსნის. ხელისუფლებას ხო, პირდაპირ არ უკავშირდება. და გაიჩნდა ახალი იდეაში, პრინციპში, ჩემი აზრით, ყველაზე სწორი დამოკიდებულება ამ პროექტისადმი, არა როგორც პოლიტიკური რაღაცა დაპირება, არამედ როგორც თამაში. როგორც თამაში, ხო, თამაში არის მთელი მუღამი, რა, ვერ წარმოვიდგინოთ, ახსნი მაგრამ და მე იმიტომ მე ერთეშ უნდა წავიდე და კაგას მაღაზია უნდა ვილაპარაკო და თამაშის არის მდგომარეობს შემდეგში. აუ, წარმოვიდგინოთ, არსებობენ ერთ რაღაც მესაკუთრების რაღაცა ჯგუფი, რომელიც დღეს უკვე საქართველოს არსებობს და რაღაც საკუთრებას ფლობენ და არსებობს უამრავი ადამიანი, რომელსაც პრინციპი საკუთრება არ გააჩნია. ან თუ გააჩნია რაღაცა პატარა საკუთრება გააჩნდა სადღაც, არის ურბანულ ნაწილში რაღაცა, მაგრამ ძირითადად საკუთრება არ გააჩნიათ. ერთის მეორის ხო არსებობს სახელმწიფო რეესტრი, სადაც რეგისტრირებულია ის ქონება, რომელიც არის რეგისტრირებული კერძო პირებზე თუ რა სახელმწიფოზე, რომელიც არ იყიდება. თამაში არის მდგომარეობს იმაში, რომ მაგრამ სამ ხელისუფლებაში მოხვალ ამოხალ თუ რა მაგას პრინციპში არსებ ნიშობა რა, თუმცა სავარაუდოდ ალბათ მოხვალ და ეგრე იქნება, მაგრამ თამაში არის მდგომარეობს იმაში, რომ ამ ქონების პრივატიზება მოხდეს ალტერნატიულ სივრცეში, არა სახელმწიფო სისტემის ფარგლებში, არა სახელმწიფო სისტემის მიღმა ალტერნატიულ რაღაც სისტემაში, რომელსაც შეიძლება მარჩევს ქონდეს თამაშის სახე, სადაც ჩვენს მიერ შექმნილი საპრივატიზაციო ფულით, რომელიც შეიძლება იყოს ელექტრონული ფული, შეიძლება არ იყოს ელექტრონული ფული, ამას არ სამშო, ხო, ამას არ სამშო, რა შეიძლება ქაღალდი იყოს, არ სამშო, მაგას არ აღირიცხოს. მაგაზე დავხაჟეთ ბევრი დროი ტექნიკურ რაღაცებს და ვერ მივხვდი მაგას არ სამშო არ აქვს. ხო, მთავარი აღირიცხოს, მოხდეს პრივატიზება და გაჩნდეს მესაკუთრეების დიდი რაღაცა კასტა, ახალი მესაკუთრეების, რომელთა საკუთრება ექნებათ რეგისტრირებული ალტერნატიულ სისტემაში და საბოლოო ჯამში დავაყენოთ მიზანი, რომ დადგეს პოლიტიკური საკითხი, რომ არსებობს მესაკუთრების ახალი დიდი ჯგუფი, რომელსაც აქვს საკუთრება რეგისტრირებული რაღაც სისტემაში და პლუს არსებობს სახელმწიფოს მიერ რეგისტრირებული მესაკუთრების სახელმწიფო რეესტრი და უნდა დადგეს პოლიტიკური საკითხი, რომ ეს ადამიანები უნდა ითხოვდნენ ამ საკუთრების სახელმწიფოს მიერ აღიარებას. საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს პოლიტიკური მოთხოვნის დაყენებას, რომ ან გირჩი მოვიდეს ხელისუფლებაში, იმიტომ გირჩი იძახის, რომ ჩვენ შექმნით ეს სისტემა და ჩვენ აღიარებთ ამას, ან მე მგონია, რომ ეგეთი რეალობას დადგება თუ აქამდე ნივედით, რომ სხვა პოლიტიკური პარტიებიც იტყვიან, რომ ბაზარი არის იმდენი ხართ, რა ვიცი, 300000 კაცი, 400000 კაცი, 900000 კაცი თუ არის აქ რეგისტრირებული და იძახისო, ჩემი საკუთრება კაცო, იქ ეგრე ტყვა მაქვს ნაყიდი და რაპონში არ მიღიარებ, ვიღაცა ამას აღიარებს. ანუ აზრი არის ეს, რომ ჩვენ შევქნათ ერთგვარი რევოლუცია უნდა მოახდინოთ ამ თამაშით, ახალი ახალ მესაკუთრება უნდა მოუგონ ძველ მესაკუთრეებს. მე მგონი ბოლოს ეს როგორ განვითარდება თვითონ. ხო, ამაში ბევრი, ხო, შეიძლება მას არ განვითარდეს. შეიძლება მას არ განვითარდეს. უფრო სხვანაირად მოვიგოთ, მაგრამ ეს ის დროში მოგებადია. კი, შეიძლება განვითარდეს ისე, რომ რაღაც მომენტში ძველი მესაკუთრები ვინც არიან, დღევანდელი კაცმა გააცნობენ, რომ აქ არის საფრთხე და იმათაც მოუნდეთ ამ თამაში ჩართვა და თადექსურად იყოს სხვანაირად, მაგრამ რამე შრობა აქვს, თავარია ბევრს მოუნდეს. აღიარება. საქმეა ხოლმე იმაში. მოდი მე ვეცდები რა ჩემნაირად ახსნა. მე ჩემნაირად რა ახსნა, ანუ გასაგებია, ყველა ახსნა სტორი იქნება აქ უბრალოდ რომ მივახვედროთ ადამიანებს, რომ მაქსიმალურად კითხვები გამოვრიცხოთ. აა მე ვუყურებ ესე, აი ყველა ვუყურებ რა, ვეცდები ახსნა. აი არსებობს საჯარო რეესტრსაც ჯაფარა საუბრობდა, საჯარო რეესტრი. საქართველოს რო დახედოთ საჯარო რუკის ბაზით, დაინახავთ რომელი მიწისნაკვეთია რეგისტრირებული და რომელი მიწისნაკვეთი არ არის რეგისტრირებული. საქართველოს ტერიტორია როგორიც არის ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით, იქ რაღაც ბაზა არსებობს, სადაც თქვენ ნახულობთ რა არის რეგისტრირებული, რა არის რეგისტრირებული. ამ ბაზაში ზემოდან არის ერთი მონაკვეთი, ყველაზე მსხვილი მონაკვეთი ამ ბაზაში ზემოდან, რომელიც ჩანს, რომ ეს არის ამ წვანე ფერიადებს, ან წითელი მოკლე რაღაცა ტიპის ფერიადებს, რომ აქ არაფერი არ ხდება საერთოდ. ანუ აქ ეს არის ტყეები, ნაკრძალები, რა ვიცი, საძოვრები, ათასის სხვადასხვა ტერიტორია ქვეყანაში, ქვეყნის ნახევარი ტერიტორიის, რომელზედაც უბრალოდ თითის დაკარება არ შეიძლება. არ შეიძლება, ეს წერია ყველა კანონებში, მე რომ დავიაროთ კანონები წერია, არც ამათი გაყიდვა შეიძლება, არაფერი შეიძლება არ შეიძლება. თუმცა ეს ბაზა არსებობს, რომ ასე ეს მწვანე ბაზაში მოქცეული ნაკვეთი აქ გვაქვს, დიდი უზარმაზარი ნახევარი საქართველოს, რომელსაც ხელს ვერ უკიდებთ. კანონით არის უზრუნველყოფილი ეს ყველაფერი. ჩვენ საერთოდ კანონის შეცვლის უნარი გვექნება და ეხელი სულაში მოსვლას რაც არ უკავშირდება, რასაც ჩვენ ამბობთ ჯაფარ.
ეგ რო აუხსნათ, სანამ კანონებს კანონში შევცვლით, ჩვენ თავაზობთ საქართველოს მოქალაქეებს იმას, რომ აი საქართველოს ტერიტორია, რომელიც წვანე იმაშია, მოდი გავინაწილოთ სამართლიანად. ჩვენ გვეკუთვნის, ჩვენზე სამართლიანად მესაკუთრე არ ყავს. მთავრობას გონია, რომ არავისი არ არის. ასე ისმის საკუთრების უფლების დაცვა. ჩვენ გვთავაზობთ, რომ მოდი გავინაწილოთ, მოვემზადოთ, ჯერ გავინაწილოთ, სანამ იქ შევეხებით, ხელით მივალთ, შემოგობავთ რამეს ვიზამთ, მანამდე პროსტა გავინაწილოთ სამართლიანად. დავრწმუნდეთ, რომ ეს განაწილება სამართლიანია და ეს იქნება ამ სამართლიანი განაწილების აღსრულება იქნება ჩვენი კომპეტენცია, როცა მოვალთ ხელისუფლებაში. და ახლა მოდი ვნახოთ რა არის ყველაზე სამართლიანი დანაწილება. ამისი. ზოგ შანჩქერი მოწონს, ზოგს რავი ხეები, ზოგს უდაბნო შეიძლება რავი. ჩვენ ხო ადამიანებს გემოვნება არ ვიცით. ამიტომ ვიცით ის, რომ ვიღაცას რაღაცა მოწონს ამ ქვეყანაში. ანუ ვიღაცას რაღაცა მოწონს. ყველას და ამიტომ მივცეთ ყველას იმის შესაძლებლობა, ის აირჩიოს რაც მოწონს. ამის ყველაზე ცეთ ჩვენ შეიძლება აქ რაღაცა ვიღაცამ უკეთესი გეგმა მოიფიქროს, მაგრამ ჩვენთვის ყველაზე ამ წუთას გასაგები არგუმენტ გასაგები გეგმა არის ის, რომ რამდენი საქართველოს მოქალაქეც არის? სიტყვაზე არის პიპირობითად არის 4 მილიონი საქართველოს მოქალაქე. თითოეულ ახოშ დამეხმარე შეიძლება რაღაცა ხო ანუ რაღაც ეგ არის დაამნიშნულოვანი ყველას ესმოდეს პრინციპი ანუ არა ციფრები არა პრინციპი ხო არა სტატისტიკაში დამეხმარე თორე დანარჩენი იმასვები ანუ უბრალოდ რომ დავითვალოთ საიდან ღებულობთ ესე იგი 4 მილიონი მოქალაქე ყავს 4 მილიონი მოქალაქე არის საქართველოს რომელსაც ეკუთვნის ის ქონება რომელსაც ახლა შეესაუბრებ რომელსაც ეკუთვნის საქართველოს არსებული მთელი ხო მილიონი ოჯახია ეე ოჯახები ანგარიშში ჩობია უფრო გასაგები როგორც მილიონი ოჯახი ოკეი მილიონი ოჯახი მილიონი ოჯახს ეკუთვნის დაახლოებით რა ჩვენ მასში დავითვალეთ თითო ოჯახზე გამოდიოდა რამდენი ჰექტარი 6 ჰექტარი თითო ოჯახზე გამოდიოდა 6 ჰექტარი ამ ქვეყანაში საქართველოსი 6 ჰექტარი არსებობს რომ თითო ოჯახს 6 ჰექტარი არსებობს საიდანაც 3 ჰექტარი ტყეა საიდანაც 3 ჰექტარი ტყე არის რომელზედაც ჩვენ თითქოს ყველანი შეთანხმებულები ვართ რომ არ შევეხებით ამას და ეს იყოს უპატრონოდ და დაუძახოთ მოფერებით სახელმწიფო საკუთრება ან რაღაცა ნაკრძალი ან ეს ან ისე ჩვენ უბრალოდ მიგვაჩნდა რომ როგორ შეიძლება თან ისე რომ ვიღაცამ შიშები მოეხსნას რომ განადგურდება და ჩეხავენ ამას იზამენ იმას იზამენ ანუ ეს რომ მოხსნათ ამისთვის მოდი მოვიფიქროთ რომ მთელი ქვეყანა რაც საპრივატიზაციო ტერიტორია გავყიდოთ რაღაც ლოტებად იქ ლოტებად ანუ სიტყვაზე ეს აქედან 50000 ნაკვეთად დავყავით ვიღაცები გამოჩნდებიან ვინ ჩემზე კარგად განსაზღვრავენ რამდენი ნაკვეთი უნდა იყოს რომ ის ყველაზე ეფექტური იყოს გასანაწილებლად ან მოსახერხებელი ან რაღაცა ხო მოკლედ ტექნიკურად უბრალოდ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ყველა ამ ქონებებზე ვაჭრობა, სანამ ჩვენ ხელისუფლებაში მოვალთ, მოხდება რაღაც ფულის ერთეულით, რომელიც დათვლილია, ანუ რომელიც ზუსტად ვიცით, რამდენია სულ. სულ არის თორცები 4 მილიონი საპრივატიზაციო ფულია. მაგრამ დაუძებს ფულს არა როგორც გინდა ისე და. ხო, თანაბარი რაოდენობით აწყობა ერთ სულზე იმ თანაბარი რაოდენობით სიტყვაზე თუ არ 1 მილიონი ოჯახი, სიტყვაზე თითო ადამიანის 6 ჰექტარი. 6 ჰექტარი და ამ 6 ჰექტარის ღირებულება არის 6000 სიტყვაზე ან რაღაცა 10000 რაღაც კოინი. თუ ყველაზე ეს მოდის ჩვენ წიმწრება, სანამ რამე თამაში იქნება პრეზუმციას ვუშვებთ, რომ ყველა საქართველოს მოქალაქეს უკვე თამაშის დაწყებამდე მისი ქონებიდან, საქართველოს საერთო ქონებიდან ეკუთვნის წილი. 6500 ჰექტარის ფასი, რომელიც პირობითად არის სიტყვაზე 10000 რაღაც ფულის ერთეული. დოლარი თუ ბოლოში მეკვეთა. ხო, ან 10000 $100 თქვა და ამას. $100 ყველაფერი არის ცენტებზე, ანუ თუ არის მარტო ახლა მეტრიკა გვიწეს, მოდი მე წვაეთ ეს. სულ არის ჯამში 50 მილიარდი კვადრატული მეტრი, რაც ციტოული რო შეესაბამებოდეს რა ვიცი, მაგალითად 1 ცენტს დოლარს, რატო დოლარს იქნებოდა 50 მილიარდი დოლარი, ხო? და საშუალო ფასი ამ ყველაფერს თქვა, შეიძლება შეესაბამებოდეს და თუ ოჯახზე მოდის 6 ჰექტარი, ეს ნიშნავს $6000. ანუ $6000 რაღაცა აქტივს. შეიძლება რომ ვიღაცა შემთხვევაში საერთოდ აინტერესებს ეს აქტივი და ფულა დაიღოს და ვიღაცა შემთხვევაში აინტერესებს ბევრჯერ მეტი ჩანჩქერი და კიდე ხო ანუ იდეაში გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის 6500 ჰექტარ 6.5 ჰექტარს სიტყვაზე 6 ჰექტარს ჩვენ ვაფასებთ 6000 დოლარად მიგვაჩნია რომ ზოგადად ეს საშუალოდ შეიძლება ზოგჯერ მეტი იყოს ზოგადად ნაკლები იყოს მაგრამ საშუალოდ პირობითი ფასი რო ავიღოთ 1 ჰექტარი
1000 დღეს უარს მინიმუმ. მაგას ვამბობ დღეს უარს. შეიძლება მეტი იყოს. მე მგონია რომ მეტი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში 1000 დოლარზე მეტი. ჩვენ მეგობრები რო არიან ეკონომისტების ჯგუფი, ის ხალხი ამას აფასებს რამის ტრილიონებად და მაგიტომ ის არა ტრილიონებად აფასებს. ტრილიონებად აფასებს. ო ვიმათ აქ შესწავლილი მათ შორის წიაღისეულები სად არის მარმარილო სად რა არის რაღაცები მართლა აქ. და ამათ ანუ ეს ბალანსი. მე იცი რა მათემატიკა შესვლა არ მინდა. ნებისმიერ იცი ის ძალიან მარტივად რა მინდა რომ გვინდა რომ ჩვენ 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასი დაახლოებით არის 1 ცენტი. ჩვენი შეფასები დასაც კარგავს და ხო რეალურად არის უფრო მეტი. ანუ ცენტი კი არის, მოდი მე ვიტყვი მაგას. ხო, ეგ თქვი შენ ზუსტად. რეალურად ჩვენ მომაგვთ ესეთ რამის რომ ვინაიდან საუბარი არის რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ვთქვათ 5 მილიონი რო ვიყოთ რა სიმარტივისთვის და გქონდეს 50 მილიარდი. ხო გასაგებია რომ თითოეულს 1000 დოლარი გვერგება, ხო? ანუ თითოეული ადამიანი ამ ქვეყანაში ამ აქტივზე ამბობს უარს ამ უბრალოდ. აი ვახო ისე რა მინდა. საკმაოდ ჩვენ ფანტასმაგორულ ციფრებზე ვლაპარაკობთ, ამიტომ მე მინდა რომ ზუსტი მიზეზი შეგვიძლია კავშირი ვაჩვენოთ. ანუ ადამიანებს შეიძლება გიყურებთ. დამთავრებინე კაცო, აა როგორ შეიძლება ესე დამთავრებინე? ეს ერთო ისე აზრი დამთავრებინე რომ ჩემსაც ვიტყვი რომ აი ამ ფულიდან, რადგან ფულია თუ აქტივიდან, ჩვენ რო წარმოვიდგინე ამ პროექტის დასასტარტად ავიღოთ 10%. ანუ იმიტომ რომ ჩვენ გგონია რომ ყველა ის ადამიანი რომელიც მიიღებს მონაწილეობა ამ კეთილშობილ საქმეში იმსახურებს პრივილეგიას და ჯილდოს, ხო? და წარმოვიდგინოთ რომ ამ შემთხვევაში შევაფასოთ ეს 1 ცენტად. ძები? ანუ როგორც ნებისმიერი მსგავსი ტიპის პროექტის დასტარტვა ხდება სოფლიოში, ეს იქნება ICO-ს გაკეთება თუ არ ვიცი, მაგალითად IPO-ს გამოშვება რაღაც შემთხვევაში. ანუ მსგავსი რაღაცა გავაკეთოთ უნდა რა. და ეს ვაქციოთ თამაშად. ანუ შესაბამისად გირჩისთვის გაწეული ამ პროექტი, ანუ ამ პროექტისთვის გაწეულ დახმარებას ჩავთვალოთ ნებისმიერი კონტრიბუცია, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ პირადად, რომელსაც გირჩის თხარდამჭერები თუ რა ვიცი, ამ პროექტით დაინტერესებული ადამიანები გააკეთებენ, და შესაბამისად აი ზურა რასაც ამბობდა, ხო, რეალობა ამ პროექტის როდის დადგება, როდესაც შესაძლებელი იქნება პოლიტიკური რეალიზაცია. ანუ ტექნიკური რეალიზაცია ამ პროექტის ჩვენ გავიარეთ, რომ შესაძლებელი, ანუ ჩვენ ეს მიუხედავად იმისა, რომ გვესმის რა სირთულეები უკავშირდება, ჩვენ არ აღმოგვიჩენია არც ერთი საკითხი, რომელსაც 21 საუკუნეში ტექნოლოგიური თვალსაზრისით გადაწყვეტა არ აქვს. ანუ ჩვენ დღეს დარწმუნებული ვართ, რომ თითოეული ეს საკითხი გადაწყვეტადია. საქმე არის სულად განსხვავებულ რამესთან, პრობლემასთან. რამდენად მსგავსი პროექტი რეალიზებადია კონკრეტულ საზოგადოებაში. დები? ამაშია პროექტი. რამდენად შეგვიძლია ადამიანებს გავაგებინოთ ის, რომ თუ ისინი უბრალოდ თვალს გაახილენ და დაინახავენ, რომ ხონება, რომელიც მათ ვიღაცის გონია და სინამდვილეში არავის არ არის, მათი საკუთრება. მათი საკუთრება და მათ მიტოვებული. კი, თუ ჩვენ ამოცანას გადავწყვიტავთ, უფასოფული უნდა დავყვეთ. უფასო, ხო, ეგრე გამოდის. უფასოფული. როგორც უცნაური ახსნა. შეგვიძლია ბიზნესს ვიყიდოთ, რომ ამას გულისხმობთ. სად უფასო არ არის, იმიტომ რომ რეალურად თავის საკუთრებას უბრუნებ. ხო, საკუთრებას უბრუნებ, ამაში ის ადამიანი, რომელიც პირველი ირწმუნებს ამას, ღებულობს ბენეფიტს. ანუ სქემა გვაქვს ასეთი რა, მოფიქრებული რომ თამაში მდგომარეობს იმაში, რომ დღეს თამაში არის ის ადრეერთვებიან, ისინი მოგებულები. ვინც ადრეერთვებიან ამ თამაში, ისინი მოგებულები არიან, ვინც უფრო სკეპტიკოსები არიან, ისინი წაგებულები არიან. ზოგადად ცხოვრების წესია, მაგრამ ამ თამაში წესია განსაკუთრებულად. 100 ჯერადი განსხვავებით. ანუ 100 ჯერადი განსხვავება და რეგმილი გარკვეულია. აი მარტივად მეუბნები ისეთი, ერთ აბზაცში როგორ შეიძლება ადამიანებს აღვხსნათ, ის რო სიტყვაზე ეს ხო ვიღაცა ვინც უსმენს, ვიღაცას უნდა უთხრას. და მან წარმოიდგინე ამოცანა აქვს სათქმელი. ანუ ამოცანა აქვს სათქმელი ის, რომ გირჩის რაღაც იდეას უნდა დაუჯერო, რომლის შედეგადაც შენ, ანუ იმას, რასაც შენ არ გავმეორებ ახლა, ანუ ეს ყველაფერს მიიღებ, ხო ხვდები? და ამიტომ მე მინდა რომ ეს ძალიან დეტალურად და ვიღაცას რო არ კონდეს, იცი ის საფუძველი, რომ აი ეგენი 50 უფასო ფულს პირდებიან, რო არ იყოს რა. გონია რომ არა, ვიკაიფოთ ბაზარზე არა. ასე ის არის, რომ ეხა არაფერს არ კარგავენ და არა, ხო, ასე რაღაცას კარგავენ, წესიერად არ კარგავენ. თუ დაიჯერებ რაღაცას მიიღე და თუ არ დაიჯერებ რა ეხა რა. ანუ რო დაიჯერო და ჩაერთო რას კარგავ რო? ну ახლა 1 ცენტი გადახდა მოგიძებს კოინში. ანუ 1 ცენტის ღირებულების სასწრაფოდ საქმის გაწევა. აი მე რო 1 ცენტს ვამბობდი, ანუ 1 ცენტს ვამბობდი რაზე, იცი რომ ჩვენთან ჩვენგან ამ წუთაში ამ პროექტში მონაწილეობით შეგიძლია საქართველოში 1 კვადრატული მეტრი მიწა 1 ცენტად იყიდო. აი ამის თვალსაზრისით არის იყიდო. ანუ დღევანდელ პროექტში მონაწილეობთ 100 დოლარად ჰექტრის იყო შეგიძლია. რომელსაც ის, ანუ ისეთი თამაში უნდა მოვაწყოთ, რომლის შესრულება, ანუ ამ წესრიგის აღსრულება 1 ჰექტარს რო 100 დოლარად ყიდულო. ყველა ჩვენთანაც აწყობდეს და მე მგონია რომ რანაირად უნდა მოხდეს, თუ ეს დაიჯერეს ადამიანებმა, როგორ უნდა მიხდეს, როგორ უნდა იფიქროს? აკეთებს ახლა თან ჰექტარს 100 დოლარად ყიდულოს, მაგარი პონტია რა. ანუ თან ჰექტარს, რომელიც სახელმწიფოს აკრძალული აქვს, სხვა მესაკუთრე ვერ ეყოლება. უპატრონოა.
უპატრონო ამ პროექტის განსახორციელებლად რომ აზრზე მოსვლის საფასურია. აზრზე მოსვლის საფასურია. თუმცა მაგას ამერიკეთი გაგრძელება აქ ამ მაგის პრივატიზაციის შეგრძელებაში ითვლება რომ ხელისუფლებაში მოდიხარ და ხელისუფლებაში მოდიხარ მერე დანარჩენი რაც გასაყიდი რაც აქვს რადგან იძახე რომ გასაყიდე იმასაც ხო კიდე ხო არ ვიცი მე ხო უბრალოდ კითხები ანუ რა კითხები შეიძლება კონდეს ადამიანებს ამასთან დაკავშირებით ძალიან ისეთი კონდეს ზურაბლომიძე გამოსდა ჩვენს იმაზე და რაღაცებს წერს რა რაღაცა იცინს კდებას ა ზიტადი არც მე მგონი მოუყევით ეგ არის იტალია არის ის რო სახელმწიფო ხელში არსებული კონების პრივატიზება მოხდეს და თამაში დაიწყოს იმით რომ ასეთ სახელმწიფოს უარი აქვს და იდეაზე იმის პრივატიზება მოხდეს რაღაც თამაშის ფარგლებში ამან გააჩინოს მესაკუთრების ახალი ჯგუფი დიდი რომელიც მოთამაშე მესაკუთრე გააჩენს ხო პოლიტიკურ მოთხოვნას და საბოლოო ჯამში ამ პოლიტიკურ მოთხოვნის შესრულებას განახორციელებს ანგიჩი ან ნებისმიერი ვიღაცა და მაგის შემდეგ უკვე სახელმწიფო ხელში დარჩენილი სხვა კონება რაც არის ასაც რაც პრინციპში ასე იზახია რომ ყიდითო ის რაღაცებს გაიყიდოს. საბოლოო სახელმწიფო ხელში არ დარჩეს კონება. მონგებიანი თამაში ხო არ არის ამ პროექტის რეალური დასახელება. არა მე მგონი არა ძალიან მაგარი თამაშია იმ თვალსაზრისითაც რომ წარმოიდგინე რომ თვითონ მაგალითად ამ ქულები ანუ ამ კოი ანუ გირჩების მოპოვება მოდი ასე ვთქვათ ან ცენტიანების მიღება მოდი ასე ვთქვათ გირჩი უდრის 1 ცენტს ლარს არ უდრის თეთრებს არ უდრის ცენტს უდრის ხო რაღაც ხელში გასწორებს მარტივია გასაგებია ნაკლები ინფლაცია ნაკლები საქართველოს თავრობა ემუქრება შესაბამისად ამ ფედი ემუქრება ხო ხო ფედი ემუქრება მაგრამ ნუ ამ სიტუაციაში ასვლა შეცავ გაუძლებთ ანუ აგარი თამაშია ყოველდღე. არა, არა, აი მათ პროცენტიანი სახსნა მინდა და უბრალოდ ვერ ვფიქრობ, როგორ მოყვე რას ნიშნავს აი ამ თამაში ჩაბმა და ანუ თავარი ხო, რა რამდენი უჯდება? მოდი იქიდან მივიდეთ. რამდენი უჯდება აზრზე და გავალთ რა ეთერში და მოგვიდა. მიდიაბა. ოკეი. ანუ აზრი არის ის, რომ ამ პროექტის განხორციელებას ჭირდება აუ შეიძლება ერთი მოცემულობა ჭირდება რომ სახელმწიფო ხელში უნდა იყოს დიდი ქონება და ხალხი ადამიანების ხელში უნდა იყოს ცოტა ქონება ერთი მოცემულობა ეგ არის მაგრამ მეორე მოცემულობა არის ის რომ ამ პროექტს განხორციელება ჭირდება ზოგადად ვიღაცა განხორციელებელი და რაღაცა რესურსი რომელიც ამას ჭირდება და მათ შორის რესურსი გულისხმობ არა მხოლოდ ფინანსური რესურსი არამედ ადამიანები უნდა იყოს ჩართული ბევრი და რაც მეტი ადამიანები ერთვება საბოლოო ჯამში ეგ არის პროექტის განხორციელების წარმატების საწინდარი რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩაერთოს მაგიტომ ეძახთ ამას თამაშში და ჩამოიზიდოს და ჩართოს და ჩართოს ადამიანები და ამ ადამიანების ჩართულობისთვის მათ შორის კონკრეტული ინტერესი გვაქვს მოფიქრებული და ეს არის ამ პროექტის საერთო ღირებულების 10% რომელიც ასჯერ იაფად შეგვიძლია წინასწარ გავცეთ ანუ ვიღაცა თუ გირჩს ეხმარება რაღაცა ფორმით პოლიტიკური წარმატების მიღწევაში, პოლიტიკური წარმატება გირჩის მათ შორის გულისხმობს ამ პროექტის განხორციელებასაც. სამამისად, ნებისმიერი ტიპის დახმარება გირჩისადმი იქნება ეს ფინანსური თუ ადამიანების გაწევრიანება და გადმობირება და არ ვიცი, ინკაინ რაღაცების გაკეთება, ყველაფერის აღრიცხვა მოხდება და მათ შორის გადაკონვერტირება მოხდება ამ რაღაცა გირჩ კოინებში, რომელიც ერთის ღირებულება იქნება ცენტი, როგორც ახო იცახის, ნუ ცენტი. და გამოიყენება საპრივატიზაციო. და გროვდება და ხო, საბოლოო ჯამში გროვდება წინასწარ და შემდგომსაც საპრივატიზაციო ფული დარიგდება, ვიღაცებს წინასწარ იქნება დაგროვებული ამ ფულის რაღაცა მასა. სამამისად შეიძლება საშუალება რომ უფრო მეტი იყიდოს როცა პრივატიზაცია დაიწყება ვიდრე ის ადამიანები რომლებიც მეორე ჩაერთვებიან ამ პროცესში. რაც უფრო ადრე ჩაერთვები, მით უფრო მეც დააგროვებს. მით უფრო მეც დააგროვებს შესაძლებლობა იქნება. ანუ შეიძლება რომ რესურსი რო წარმოგიდგენ რაზე ვატარებთ თამაშს, თამაშს ვატარებთ 5 მილიარდ კვადრატულ მეტრ მიწაზე, ანუ რომლითაც უზრუნველყოფილია ეს თამასუკი, ანუ ეს ღირებულება 5 მილიარდი კვადრატული მეტრი, რაც არის მოკლედ ცენტებში თვლი 10% მთლიანი, ასე ვთქვათ, ამ რაღაცის დაახლოებით და შესაბამისად ამ 10%-ის ღირებულებას 100-ჯერ უფრო ნაკლებად ვაფასებთ, ვიდრე ის შეიძლება პროექტის გაშვების შემთხვევაში მომენტალურად ღირდეს. ანუ თუ პროექტი გაეშვა, ანუ ის შეიძლება მომენტალურად ღირდეს ეს ღირებულება, ხდები? და შენ ამას უშვებ, ან პროცესში უშვებ 100-ჯერ უფრო იაფად 40, ანუ და შენი დაპირება რა არის, პოლიტიკური დაპირება, რომ შენ თუ 50 მილიონის დოლარის ეფორტს, ანუ ადამიანების მიერ გაწეულ შრომას, რესურსს დახარჯავ, წესით ეს პროექტი რეალობა უნდა გახადო ამ ქვეყანაში. შეუძლებელია რომ ვერ გახადო. ხო, ანუ შენ თუ 50 მილიონი დოლარის ეფორტი გაიღე, ანუ ვიზახი არაფერს, ანუ მე
community თემ საზოგადოება ვისაც უნდა რომ ახდეს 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 ვები მაშინ ის აიხდეს 50 მილიარდის ოცნებას ვები ანუ აი მაგაზე ვიძახთ ან მაგ მათემატიკას ვცდილობდი რომ ეგ ცოტა ისეთი ხალხი ხო უსმენს გარედან მე ხო ვიცი ბილიონჯერ გვილაპარაკე ანუ აი ყველა ის არის აი ამოცანა გვაქვს რომ ამის ეს დაგვიჯერო ხო და აი გიჟები არ ვეგო ხო გიჟები არ ვეგო აი ხა მგონია რომ გიჟები გგონი ვარ ხო და ამიტომ გგონია რომ ეს მეთქი თამაშის ფორმა იყოს რომ თვითონ ვიკობრო ცირება საგანმანათლებლო კამპანია ამ პროექტთან მიმართებაში რა იმიტომ რომ ხა მე დარწმუნებული რომ რაც ვინც არ უნდა ხა მოგვისმინოს ნებისმიერ შემთხვევაში და რაციონალურია რომ სიგიჟეც ჩათვალოს მაგრამ თუ რაღაც პერიოდის განმავლობაში თამაშობს და თანაკვირდება რა ხდება შეიძლება რაღაც მომენტში გადაწყვიტოს რომ თლას იგიჟი არ არის ანუ როგორც თლა ხوار უკლებრო ჯავთ და შეიძლება თქვი და თლას იგიჟი ხوار არის წავედი წავედი ეთერი აი ნი ცოტნე შეგ დავარ წარმატებული აბა ბაღებია სამინაზე რა ტრაგზე მოთ სალამი ცოტნე სალამი კიდე გაბრაზე გულხა არა არა კეთილი და ისა გიახია. ცოტნე, ანუ ეხ ვისმენდი აქ იყავი ამ თხში იყავი, რასაც ლაპარაკობდით. შენ ანუ რა დაგაკლდა? ანუ რა გინდა რომ შეც რა მიშლო? შენ ზოგადად ამ პროექტში მიშლოა. მნიშვნელოვანი არის ზოგადად იდეა, თქვენ რას თქვით, რომ ადამიანო პიროში უნდა დაიჯეროს, ანუ დაჯერების გარეშე ეს პროექტი არ განხორციელდება და დაჯერების ნაწილი მათ შორის შეიძლება ის იყოს, ანუ კარგი თამაშია. ამ თამაშივე უნდა მიხვდე რომ სწორ ამას ვაკეთებ და გარდა ამისა თვითონ ამის გარეშეც სამართლიანია და სწორია ის ქცევა, რასაც მე ვაკეთებ. არა, ანგარიშ ჩემთვის პირადად, ხა მე ძალიან ისეთ ადამიანი, რომელსაც ესეთ რაღაცებში დიდი ინტერესი პოულობს, ამ იდეამდეც მეც მაინტერესებდა, როგორ უნდა მოწყობილიყო საკუთრება იმ გვარად, რაც შეიძლება ნაკლები პრეტენზია არსებულიყო სამ საზოგადოებაში. და მან თუ რამე დისტრიბუცია მექნება, ზოგადად ამ იდეადაც კი მიიღეს, რომ ძალიან სწორ რამეს ვაკეთებ, სწორ ხო, ან ძალიან სწორ რამეს ვაკეთებ. ჩემი იდეისთვის რაც მე სწორი მგონი, ანუ გირჩის მათ შორის ხარდაჭერებისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ საზოგადოების რაიმე ტიპის მოწყობაზე საუბრობ, ძირითადად განმასხვავებელი არის ხოლმე საკუთრებას როგორ უყურებენ, ან რა ქვეყნებსაც ან თუ ქვეყნებს შორის რაიმე ტიპის განსხვავება არის, ძირითადად ამით არის განპირობებული. მათ შორის ეს სასამართლო იქნება თუ არა. ანუ სასამართლო, ანუ საკუთრება იმიტომ კი არ არსებობს სასამართლო მაგალითად, არამედ პირიქით, ანუ საკუთრება მოითხოვს სასამართლო და სხვა დანარჩენ ყველა. მაგრამ თქვენ ვფიქრობთ, რომ ამ საკუთრების პროექტის განხორციელება ფაქტობრივად, აი პირდა საჭიროებას აშიროებს სასამართლოს პროექტს. იმიტომ რომ მე წამს ზოგადად საკუთრება არის ადამიანის ძალიან ბუნებრივი მოთხოვნილება, ანუ ბუნებრივად ადამიანები მა ვიცით რომ რაშიც შრომას ჩავდებთ, ან რაც თვით რო ჩემია, მას არავინ არ უნდა შეერხოს. მაგრამ ხედავთ, თუმცა ჩვენ საზოგადოებაში ვიღაცები შევარდებიან დიპლუში, იქ და პრეტენზიებს განაცხადებენ და ცალსახად ვერ ვიტყვი რომ ადამიანის პრეტენზია არის თქვა უსამართლო, იმიტომ რომ ანუ ჩვენთან არის ძალიან გვრიე წყალი, ეს საკუთრება როგორ მოხდა კონკრეტული ადამიანების ხელში, ეს არავინ არ ვიცით, ხო? ანუ რო დავადგინოთ ესა თუ ის ქმედება რამდენად სამართლიანია, გვაინტერესებს ერთად პროცედურები. ამ პროცედურებს რო ჩავყვეთ, ჩვენ ისეთ ტიპის ქვეყანაში ვცხოვრობთ, ისე სუდათ მოხდა ჯერ ამ საკუთრებაზე, ასე უკვე ადამიანს წაართვეს და ძალიან სუდათ დაურა, არც ვიცით ვის რატო, ერგო ესა თუ ის საკუთრება და ამიტომაც გვიჩნდება პრეტენზიები. ეჭვები. და ეს ეჭვები ხშირად ძალიან ლეგიტიმურიც არის. უბრალოდ მაგ ჩვენ ვიძახეთ რომ იმის გამო რომ საკუთრება ისეთი უფლება, რომ ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია, ღრიეს სტადია, ქიან შეუძლებელია საკუთრების და მაგის გამო მიდიხარ მაგ კომპრომისზე. ეგ როგორი მომენტია, ცე კორუფციას წე რომ მიდიხარ კომპრომისზე, იმის გამო რომ კორუფციის არასდროს შეხოს შეიძლება მოხდე. ან იმ კი, ან იმდენად მგრიე წყალია, რომ იქ რო ხელი ჩაყო და დაიწყოთ ფათური ვინ რა როგორ დაიმსახურო, კიდე უფრო დაშვით რაიმე რასკი სისტემა არსო, კიდე უფრო გავიპრობლემურებთ ცხოვრებას. ამიტომაც ის რაც გურია წყალი, ამას ვარ მივეკაროთ ერთადერთი საშუალება, ეგ არის თქვით, რომ არის გარკვეული ტიპის აქტივი, რომელზეც პრეტენზია არავის არა. მოდი თუ ეს არავის არა, დავიწყოთ აქედან. რადგან ვიცით რა მას ჩვენ ვერ უშველით, პარეტო ოპტიმალურ ვაგიარ უბრალოდ ჭირდება. ვერ უშველთ უკვე ამ გურია წყალს, იმ საკუთრებას როგორც არის. ძველ აბდაუდას, კი, აბდაუდას, რაზეც პრეტენზები გაჩემერია ადამიანებს, ხო, რომლებიც თვლიან, რომ მას იმიტომ კი არ აქვს უფლება, რომ ეს ამუშავზე ამიყვანოს როგორც თვითონ უნდა, იმიტომ რომ ის იმიტომ გამბიდა, რომ არ ეკუთვნოდა. და თუ ამ ადამიანებს ექნებათ განსხვა, რომ მას ეს საკუთრება ეკუთვნოდა, ბევრად უფრო მარტივი ამ ადამიანს დააჯერე, რომ მე თუ ეს საკუთრება სამართლიანად მაქვს, მე სამართლიანად მაქვს იმის უფლებას, რომ წამოგიყენო შენ პრეტენზიები, ჩემს საკუთრება, როგორ მოგხიდო, რა პირობებით და რა პირობებით ვიყიდო შენ ისრომა და მე ჩემი მოგხიდო, მაგრამ ეს განცდა დღეს არ არსებობს, ზუსტად იმიტომ, რომ სამართლიანობას ეს ხალხი ვერ ხედავს ამ ნაწილში.
მაგრამ ამის მოგვარება ჩვენთვის ძალიან რთულია, შეიძლება მიფიქრე, მაგრამ შეუძლებელია. კუნძულზე რო დასახლდება, ნიჟარებით დაიწყო ვაჭრობა, ეს გამოგვივა, მაგრამ ეს ნიჟარები აქამდე არ არსებობდა. დღეს ამის საშუალებას მათ შორის კრიპტოვალუტა გვანიჭებს, თქვენ მიერ აგებული სისტემაც არის ამ თამაშის ნაწილი, რომელიც ამ იდეურ პრობლემას ძალიან კარგად აგვარებს. მიხედავთ პლუსი საერთოდ ჩვენ ამ რეწყას აღარ ვიხევით, მაგრამ რაც დარჩენილი აქტივებია, მოდით ის მაინც ავაგოთ სწორად, სამართლიანად და ვიცოდეთ, რომ თუ ეს საკუთრება სამართლიანად განაწილდება, ის პრობლემები, რაც ჩვენ დღეს გვაქვს და ამერთად იმ იდეის ადამიანებს, როგორც უბრალოდ თავს გირჩად მიაკუთვნებენ, ანუ რატომაც გვიჭირს პოზიციონირებას, რატო ვერ მაგებინებთ, განას ადამიანებს საკუთრება არ უყვართ. ანუ ამის რო არ მჯეროდეს, მე წყვარს ვიფიქრები, რომ ძალიან სწორი და რაციონალური ადამიანი ვარ. თუ სხვა ადამიანებს არ აქვს ამის განცდა. უბრალოდ პრობლემა ამაში არის, სხვა ადამიანებსაც უყვართ თავის საკუთრება. აბა მიდი ვინ სოციალისტებს რო ეძახით, ტელეფონი წაართვი. ავში გადაგამტროს ყველაფერს, რომ ადამიანს ყველაფერს საკუთრების განცდა. მაგრამ თავარია გაუჩინოთ სამართლიანობის განცდა. და ამის ყველაზე კარგი ბერკეტი იქნება ის კონცეფცია თუ საშუალება, რაც მაგალითად გირს ახა უნდა რომ ააგოს. და სწორედ ამიტომ არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სულ რომ შეიძლება რაღაც ნაწილში ბუნდოვნად მეჩვენებოდეს, როგორც ასეთი მექანიზმი, თქვა, თქვა, ახლა პირველად მე ვუსმენებდი ამ ლაივს და კარგად ვერ გავარკვიე რა ტიპის თამას უქები, თქვა, კრიპტოვალუტა მიირიგდება თუ რა, როგორ ხდება. ამის გარეშე ზოგადად უნდა გვესმოდეს, რომ იდეა იმდენად სწორია, ყველანაირი ქცევა ჩვენი ამ ნაწილში არის გამართლებული, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებს სწორად. ერთადერთი საშუალება, რომ საკუთრება განაწილოს სამართლიანად, არის ეს. და ამის რწმენა არის ჩემი აზრით ძალიან ისეთი მთავარი, მათ შორის ჩემთვის. მე მგონია, რომ აი ძალიან მარტივად და ნათელ კონტურებში უნდა მოვხაზოთ ამ პროექტის მთავარი მთავარი, არ ვიცი, ეს საყრდენი წერტილები და რა არის, რომ ერთია რწმენა იმის, რომ შეუძლებელია რაღაც ფასეულობები ეყაროს უპატრონოთ და არ გამოიყენებოდეს, და ეს არის ამორალური, განსაკუთრებულად ესეთ ღარიბი ქვეყანაში, როგორც ჩვენ ვართ და ანუ გავიგე, რომ მაგრამ ვიღაცას ხო გვესმის, რომ ამის მე და ჩამეგება და განადგურება ამორალურია, ანუ იმ გადმოსახედიდან, რომ ვიცით რას ვაკეთებთ. სკეპტიკოსებს, ანუ იდეა ახლა მართლა არაფერი ისეთი კითხვა, მე მგონი ჩვენი მომხრეები არიან თვითონ ჩატის ქვემო და ისეთი კითხვა. გიჩის მომხრეებზე არ გადაწილდეს, რომ მხოლოდ მარტო ეძახიას ვიღაცა და დარჩით და რა, გიჩის მომხრეებზე არ ვანაწილებთ, თელეგრამაზე ვანაწილებთ. არა მხოლოდ გიჩის ხარდაჭერებზე. უბრალოდ იცი რა შეიძლება იყოს. ეშმაკის ადვოკატს ვთამაშებ მოკლედ რა. იმიტომ რომ ვიღაცები კითხულობენ, რატო ისო რა ქვია, რა ნაკლი რა გააჩნიაო, რა კონტრარგუმენტები შეიძლება იყოსო და მე მგონია რომ ჩვენი ის არ არის ზოგადად კონტრარგუმენტები და მოიფიქრონ სხვებმა, ანუ ჩვენ უნდა გქონდეს არგუმენტები ყველა კონტრარგუმენტებზე. მაგრამ ზოგადად ერთი რაღაცა შეიძლება იყოს, რომელიც ფიქრობ რომ რაღაცნაირად პასუხი გასაცემი შეიძლება იყოს. ვისი არის, ანუ რისგანაც ვიწყებთ, თავი ფუნდამენტი ვიწყებთ, რომ ვისია ის ხონება, რომელსაც სახელმწიფო იძახის, რომ არა გაკიდო არ შეიძლება. ამის მე საკუთრე ვინ არის? აი ეს არის კითხვა. არის ხალხი ხო ჩვენ ვართ რა იდეაში. ვინ უნდა ესეთი კლაუზნიკური შეკითხვა დაასვასო? ჩვენ ვართ თუ სიტყვაზე რა, ტყე შეუნახე შვილებსა ხო არის ქართული ანდაზა. და ჩვენი მომავალი, რომელიც დღეს არ არიან დაბადებულები ჯერ, ისინი ხო არიან მესაკუთრეები? აი ამ კითხვაზე დაასვასო. გარდაცვლილები? გარდაცვლილები თუნდაც, კი ბატონო. ხო, ასე შეიძლება რა, გვერდზე დაწესებულებაში გადავიდეთ და ვიკითხოთ რა. ანუ ხალხის გამარტივამდე მივდივართ, ვინ არის ხალხი? უბრალოდ ეს საკუთრება იმდენ ადამიანში იქნება განაწილებული და იმდენ ადამიან შეუძლია აწარმოოს საკუთარი დამოუკიდებელი დისტრიბუციის პოლიტიკა. რა რით მაგალითად ამ საკუთრებას როგორ გავასხვისეთ? შვილს ჩუქნი, შვილს დასაფურების გამოვაზრე. არა, მეგონი იაგოს ხარ რაღაცა. მაგრამ ეხა ეს საკუთრება აქვს სახელმწიფოს. ანუ ეს შვილებს როგორ გადაეცემა, ეს რაჯობი ეხა გადაწყვეტა სახელმწიფო თუ როდესმე მან შვილასო თავრობა. მე გადაწყვეტა ჯობია. ანუ შვილებს თავი აქვს მათ თავრობამ გადაუწოს, რომელიც არჩეული არ ეყოლებათ თუ შვილებს გადაუწყვეტონ იმ ადამიანებმა, რომელსაც სხვადასხვა ტიპის პოლიტიკას ატარებენ. სოკი რაღაცის და გამომიცეს მაგალითად თავის შვილს. ანუ 1000-ნაირი ფორმას მოიფიქრებს საზოგადო. მე ამის წამს, ანუ თავისუფლების ყველა ნაწილში ამიტომ წამს, რომ მესმის ეს შიშები, უბრალოდ ამ შიშებს იმით უფრო უპასუხებ, რომ თუ ბევრ ადამიანს ერთმანეთის კონკურენციით შეცდება, რომ სწორი საკუთრების გადაცემის პოლიტიკა შეიმუშავონ, ეს უფრო კარგ შედეგს მიიღებს, უდრა ისოთ სახელმწიფო და თავრობა მიფიქროს ამაზე. ანუ მე სხვანაირად დავსვათ, მე მაგათად აი გუშინ რო ეთერში ვიყავი, მიწის ანუ კონსტიტუციით სამართლებრივი მიწის აკრძალვასთან დაკავშირებით და ან თავი რა მგონია ეს რა ადამიანების რა კითხვაზე უნდა ვაპასუხებინოთ, ან ნათელი რა უნდა გავხადოთ ძირა? ანუ ესმით თუ არა, რომ მთლიანად აი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი მთავრობა,
ის რაც გაგვაჩნია არის ჩვენივე თანამოქალაქეების დამსახურება. ანუ ეს გვესმის თუ არა, ანუ ის კი არა რომ რაღაცა საშიშია, რაღაცა სწორია, რაღაცა არასწორია, ანუ ვის ვუმადლით თუნდაც იმ სტანდარტს ცხოვრების, რა სტანდარტითაც ცხოვრობთ. ვუმადლით საქართველოს მთავრობას, თუ საკუთარ თავს. საკუთარ თავს, ჩვენს რაღაცა პარტნიორ თანამოქალაქეებს და ასე შემდეგ, თუ აი რა ხდება ჩვენ. თუ გაეროს. რა ხდება, თუ გაეროს, ხო? ანუ რატო ვარ და გვეხმარ, მაგალითად ძალიან ბევრი ადამიანი არსებობს, რომელსაც გონია, რომ ვიღაცები გვეხმარებიან და ამიტომ ცხოვრობთ ესე როგორ ცხოვრობთ. ანუ რაღაცნაირად ესე გონიათ. ეგ რუსებშია განსაკუთრებით გავრცელებული. ანუ თქვენ ხო ამერიკა გეხმარებათ. აი რაღაცა ეგეთი რაღაც მსმენია რა. ანუ მილიონერი აზრი შეიძლება არსებობდეს, რატო ვართ ესე როგორც ვართ. რატო გვიჩნდება გასხოვებული სიმშვიდე, როცა სახელმწიფოზე საუბრობთ. ანუ ადამიანს არ ვენდობთ, მაგრამ ვენდობთ ადამიანს, რომელსაც არის ჩინია. პროსტა წარმოიდგინეთ, ჩვენ ახლა სინამდვილეში მართლა ერთმანეთს ვყავთ, ვიშლის ერთადერთი აი რაღაცა ეფემერული შიშები და რაღაცები ხეას. სიტუაციაში ამის გამო არ ვაძლევთ საკუთარ თავს შესაძლებლობას, რომ ვიცხოვროთ სრულფასოვანი ცხოვრებით. არ გვეშინოდეს ერთმანეთი და სინამდვილეში ის, რასაც ერთმანეთს ვუკეთებთ, გავუკეთოთ ბევრად უკეთესად, ბევრად მეტი და ბევრად უკეთეს ხარისხს, რაც მოგცემს ჩვენვე მაღალი ცხოვრების სტანდარტის საშუალებას. ეს ხო ეს არის. ანუ ამ მარტივ რაღაცას ვერ ვიგებ. არა, ერთულია ჩემი აზრით. ერთულია. აი, იმ უფრო მარტივად შეიძლება როგორ კიდე იცი რომ თქვათ რატო აღმოჩნდა, რატო აღმოჩნდით იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაში ვართ? მე ტრადიციული გადმოსახედიდან ოჟი შევხედოთ. ან ფაქტია, რომ დანერა შეიძლება და მომხდარიყო, რომ 80% ქვეყანაში ხალხის არ იყოს და ხალხს შესვა კონდეს აკრძალული. არა, ეს ხო ისტორიული ის ამბავია. და მგონია, რომ იქ ისევე როგორც სკოლის შემთხვევაში, ისევე როგორც სასამართლოს შემთხვევაში, საკუთრების შემთხვევაში ჩვენ ხო ობიექტურად კომუნისტური წარმოდგენის ქვეშ ცხოვრობთ. არა მხოლოდ ის, რომ კომუნისტების დროს 20% რო გავასხვისეთ. არამედ ხო კომუნიზმ მენტალურად ხო რითი განსხვავდება კომუნიზმგან, რომ ტყე რო იმისი არის, სახელმწიფოსი არის, ადამიანებს რო შესვლა არ შეუძლია ჩიგნით. რავი, სახსოვე რა აშენებ? უცხოეთში ტყეში ცხოვრობს ხალხი. ჩვენთან ტყეში სახლის აშენება აკრძალულია, იმიტომ რომ ეს რეკრეაციული ზონა ადევს და იქ რავი შეიძლება სანაყინე გახსნა. ხვდი? ანუ ეს მენტალიტეტი ხო საიდანაც მოვიდა, რომ ჩვენ მიდრეკილები ვართ, აი შენ თქვენს გაგრძელება რო იყოს. მიდრეკილები ვართ თითქოს პირიქით, რომ ცუდად ვიცხოვროთ. ანუ ეგეთი წარმოდგენა გვაქვს. ადამიანებმა რომ გაიაზრონ ერთი წამი, რომ მთელი ტყე მათია და მათ უფლება აქვს, რომ რავი, საკუთარი სახლი ტყეში ქონდეთ, ტყე კი არ მოჭრან კაცო, იმაზე საკუთარი სახლი ქონდეთ ტყეში, ტყე გამოიყენონ რაციონალურად. არავისი არ ეშინოდეთ, როცა ტყეს იყენებენ. ოღონდ ეგ შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც საკუთრებით საკითხები არ გარკვეული. და იდეაში ეს ამოცანა გვაქვს, ხო? ამ წუთას გვაქვს ამოცანა, რომელიც პრობლემად მივიღეთ კომუნისტებიდან. ჩამორთმეული საკუთრება, თორე ამდენხანს მე ამჯერა იმისი ვახორო, კომუნისტები რო არ ყოფილიყვნენ, ჩვენ ამდენხანს რომ მე პატრონებს ვერ ვიპოვიდით იმისი, რა ქვია. მარტივად მოხდა ესე რა, რომ პირიქით, ანუ მთელი ის უბედურება თქვა, რაც იყო საბჭოთა რევოლუციამდე, დაბრალდა ზუსტად მაგ პრინციპს, წესრიგს, საკუთრების წესრიგს, ხო? ანუ მაღაზე დაფუძდა ახალი წყობის, ანუ მაგის პროტესტი იყო, ხო? ანუ სოციალისტური რევოლუცია. შესაბამისად, პირველი რაც გააკეთეს, ეს საკუთრება გამოაცალეს საზოგადოებას, თავისუფლება და გაენადგურებინათ სრულად. მთლიანად ეს პერიოდის განმავლობაში განათლების სისტემით ვუდებდით საკუთარშვილებს თავში აზრად, რომ საკუთრება ბოროტებაა, სპეკულანტი ცუდი ტიპია, უნდა დავიჭიროთ იქ რაღაც. ანუ მთელი ესე ცხოვრობდით. მერე, როდესაც დაიშალა ეს ქვეყანა, წარმოადგენ არ მქონდა რა ხდებოდა ჩვენს თავს, ანუ საერთოდ რა მოხდა. დამოკიდებულება რაც ნიშნავდა, გვეგონა, რომ აი ბორჯომს თუ მოგცემენ საშუალებას, რომ ციმბირის ნაცვლად რაღაცა ამერიკაში გავყიდა, კარგად იქნებოდა. ანუ ეს გვეგონა და შესაბამისად ხო, ანუ შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ეგრე არისო და ის არის, რა ქვია, დღევანდელი საკუთრება, რაც თქვა თუ გვაქვს, არის იმ გრევის პროცესის, რაღაც უცნაური პროცესი, ეს შენს რასაც მე მგონი საუბრობდი და ყველანი საუბრობთ. პრივატიზაცია ვერ გავიგეთ რა წესრიგით განხორციელდა. ანუ თუნდაც ის ცირე ნაწილი, რომელიც დღეს არის კერძო საკუთრებაში, რანაირად აღმოჩნდა იმ ადამიანების ხელში, ვის ხელშიც ის აღმოჩნდა თავიდან, ე ვერ გავიგეთ, რომ სწორად აღმოჩნდა რა. და შესაბამისად გონია, რომ ნებისმიერი მსგავსი პროცესი, რომელიც სახელმწიფო საკუთრებიდან კერძო საკუთრებაში გადაიტანს ღირებულებას, ეს თვითონ პროცესი იქნება აუცილებლად სიყალბე.
აუცილებლად ვიღაცების გამდიდრებისთვის ან ფულის შეუნაზე მიმართულებს. დიდი. ამ თვითონ პროცესი არის დისკრედიტებული. კი, რა თქმა უნდა, მაგის მაგაზე მე მოპასუხებ, რითაც შეიძლება ყველაზე მეტად გავიაზროთ არის ის, რომ 90-იან წლებში მოხდა რაღაც. 90-იან წლებში რაც არ უნდა მომხდარიყო, შეუძლებელი იყო ის არადისკრედიტებული ყოფილიყო, ისეთი საგიჟით ხდებოდა იმ დროს. და იდეაში ჩვენ თუ ამას ავხსნით 90-იან წლებიდან, თუნდაც დღეს განსხვავებული სიტუაცია გვაქვს და განსხვავებული ადამიანები არიან, ანუ მოკლედ ადამიან სხვანაირად სხვა ბერკეტები ამ ცოტას პრივატიზაციას ჩვენ თავაზობთ. ხო ისეთი არა, იმას ხო ვერ ვიზამთ რომ გვინდოდეს. ანუ ჩვენ ისეთი მექანიზმი უნდა მოვიფიქროთ პრივატიზების და ეს უნდა იყოს დამაჯერებელი, რომ 90-იანების წარმოდგენა ადამიანებმა დაიჯერონ 90 მართლა რაც იყო. 90-იანები ყო და ეგ არ შეიძლება და არაფერი ნორმალურად ყოფილიყო, მაგრამ დღეს 90-იანი ფორმით სწორი იყო, იმათ შეიძლება. თუმცა მაინც მიუხედავად სწორი იყო, ანუ იმ ფორმითაც კი მაინც სწორი იყო, თუმცა დღეს ჩვენ ვამბობთ პრივატიზაციას, იმას არანაირი კავშირი 90-იან წლებთან ვერ ექნება. ფორმაც რო გქონდეს, ანუ შენ რო იგივე მოიფიქრო ზუსტად, ვაუჩერული სისტემაც რო მოიფიქრო დღეს. ხო ეს იგივე შინარსის მატარებელი ვერ იქნება როგორც 90-იან წლებში იყო. გარემო იყო სხვა მაშინ. და მგონია რომ აი გარემოც მოსამზადებელია იმისთვის რომ ადამიანებს წინასწარ ესმოდეთ, აი მაგიტო არის მნიშვნელოვანი ეს თამაში ჩაერთოს მანამდე სანამ რაღაცა რეალურად მოხდება, რომ ადამიანებმა ჯერ დაიწყონ თამაში, თამაში შედეგები ნახონ და მოუნდეთ ამ შედეგების რეალობაში გადატანა. ეს არის სუბტელი სტრატეგია ჩემი აზრით. სწორია, ეგ არის. მე მაგაზე დასამატებელი დეში არა მოხს არაფერი. მგონია რომ ეგ არის ჩვენი ყოველში ფსონი, რომ აი ესია შესაძლებელი საგანმანათლებლო კამპანიის უფრო ეფექტურად წარმოება და საგანმანათლებლო კამპანია ნიშნავს რწმენაში რაღაცის რწმენას და შესაბამისად ამას მოკმედება. ანუ ესეთი წარმოადგენა გვაქვს, ხო? კი, ანუ ამ სრულად შემოტრიალებული 90-იანებში ეს მოდი რაღაც საკუთრება რამენაირად გავყარო და მე თვითონ გაეკვნენ და დაიჯერო რამდენად სწორი იყო ან არა და ჩვენ ახლა პირიქით ვწევთ. თან ვერ ყვე, ანუ თან სამართლიანად მოკმედეთ, ვიჯერეთ, გამანათლოა ეს ანუ ერთმანეთს ვაჯეროთ, ამდენად სწორად ვაკეთებ და მათ შორის ერთად ვაკეთებ, ერთთან გაცდას გვიჩეს ყველაფერი სამართლიანად, თან საკუთრებას ამი ჩაიგდებ შემდეგ ხელში. ანუ პირამიდა აღონ პირიქით არის, ხო, ალბათ ბევრ ადამიანს რო ფულს ლატანები ხომ და ბოლოს ერთიან დიშლებიან, აქ პირიქით არის, რაც უფრო მეტ ადამიანს ჩართავ, უფრო მეტად იზრდება შანსი იმის, რომ ეს პროექტი გახორციელდეს უკეთესად. ამიტომ სტიმულები გვიჩდება, რომ ადამიანებმა კი ჩავთოთ ხო. აქ არის აი მაგალითად ისტორიას მოგიყვებით გუშინას რა. გუშინ ჩვენი თანამოაზრეს მეგობარ შემოვიდა და ანუ რაღაც დაესტრო მსაუბარს და მას მე რა თქვა ჩვენ განვიხილეთ თქვა ის სპეციალობით აი ტექნიკური აი IT-ის სპეციალობით ანუ რაც მე ჩვენს განვიხილეთ ზუსტად გაიგო და ფაქტად ჩაულებრივი თანამოაზრე გახდა ახსულების ნაწილში ისეთივე როგორც თქვა თავის იაგუან მე ვარ რა ანუ ადამიანო გადაწყვიტა რომ ამაში ჩაერთოს ები ანუ გადაწყვეტილება მიიღა მოქმედებაზე. ანუ გაიგო. და რეალურად თავარი ამ ყველაფერში ახლა არის ეს, რომ ჩვენ რაც გავაკეთეთ შენ, იაგო, მე და ყველა დანარჩენმა გირჩი. ინტერესი გავაჩინეთ, ანუ ადამიანების ინტერესი გავაჩინეთ იდეის მიმართ, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს, ხო? ყველა დიდი ველი შეგქონით ის, რომ ჯერ ერთმანეთს ვიცნობთ, მე 36000 ადამიანი ვიცით, რომ გუნებაში არსებობს, რომელმაც რაიმე მოქმედება ამ ჩვენი ხარჯით ჩაიდინა, ხო? ეხლა ამოცანა ყოფილა რომ თუ ჩვენ ეს პროექტები, სკოლა, ეს რა ქვია, სასამართლო, ეს თამაში გვინდა რომ რეალობად ვაქციოთ, ყველაზე დიდი ღირებულება ჩვენი თამაშის ყოფილა რომ ჩვენ თანამოაზრეები გავაძროთ. მოდი, ანუ თანამოაზრეები გავაძროთ, რომელსაც ესმით რის თანამოაზრეები არიან. და შესაბამისად ყველაზე კარგი პლატფორმა ამისი ხდება თვითონ ეს საკუთრების პლატფორმა. ანუ აქ უნდა მოიყარონ თავი ადამიანებმა, ვინც თანამოაზრეები არიან, ვინც ამ იდეის განხორციელებას და არ მემეჩვენება და ისე კარგად არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან შეთავსებული და ანუ რაღაცნაირად წარმოდგენილი, რომ რატო როგორ და რანაირად, რომ გონია რომ აი ადამიანები, რომლებიც მაგათაც ჩვენთან არიან ხოლმე შეთ კომუნიკაციაში, აი ამაზე რას ფიქრობთ, იმაზე რას ფიქრობთ, თუ გაიაზრებენ აი თქვათ მნიშვნელობას თვითონ ამ საკითხის, ბევრად ნაკლებ ყურადღებას დაუთმობენ, თქვათ აი controversial აი საკამათო საკითხია, აბორტი როგორც აი ნესმის ამაზე გვექნება, ანუ ამას ხო ვერ მოვაგვარებ. აი რაც არ უნდა ვიკამათო, რაც არ უნდა ენერგია დავხარჯოთ. რაც არ უნდა, კი ძალიან კარგია, მე კამათის და სიტყვის თავისუფლების ღირებულება მესმის, მაგრამ ხო წარმოგვიდგენია რომ სულთა პრაგმატულად რა არის დღეს ადეკვატურის საკეთებელი საქმეები და რა არის აკადემიური გონების ვარჯიში. ხო? ანუ აკადემიური გონების ვარჯიში საერთოდ პრობლემა არ არის. როგორ გავარჩიოთ, რაღაც არის აკადემიური გონების ვარჯიში და რაღაც არის პრაქტიკული საჭიროება.
და მე მგონია რომ აი თქვა დღევანდელი დღე როდესაც ჩვენ სამი პროექტის შესახებ მოვყევით პლუს გუშინ პარტიული პრობლემატიკას ვხსნიდით ალბათ ხვალე გამოგზელებს ორგანიზაციულ ნაწილს და იმიტომ ეს სამივე პროექტი რაღაც თვალსაზრისით არის პოლიტიკური თავში შინაარსით თუ არ გვაქვს გაზრებული როგორ მუშაობს პოლიტიკური მანქანა და თუ ასევე ჩვენს ხარდამჭერებს არ ეცოდინებათ სანდოვის დონეზე როგორ მუშაობს პოლიტიკური მანქანა და დაკავშირებული ამ სისტემასთან თქვა მე უბრალოდ ეს უნდა გავიაროთ ცოტა ის კარგი იქნება რა ჩვენს მეგობრებთან ერთად რომელიც ფიზიკურად უკვე ამ პრობლემაზე თქვა და როგორი უნდა იყოს სოფტი აწყობილი ამაზე როგორი უნდა იყოს ლოგიკა და ალგორითმი ამაზე უკვე ფიქრობენ მე მათაც ხოვოთ მოვიწვით გადაცემას და თქვა მათთან ერთად გავიაროთ როგორც უფრო გასაგები გახდება რატო და რატო აკეთებენ თქვა ეს ადამიანები რომლებსაც ეს იდეა ისევე მოწონთ როგორც ცოტნეს თავისი კუთხიდან როგორც შენი კუთხიდან როგორც თავენტი კუთხიდან ასე შემდეგ ესეთი ინტერესო პროცესი გველოდება მე მგონი წინა დღეს მე მგონი გეგმა შევასრულეთ სამი პროექტი მოუყევით და მე მგონი რომ ხვალისთვის რაღაც ესეთი გასაგები ამბავს ძალიან მთხოვოთ აი ვინ მიყურებს მაჩვენებს ვინ ჩანაწერს ნახავს რომ კომენტარებში კითხები დაწერეთ რა ნებისმიერი რამე ოღონდ სერიოზულად ხა ანუ იცი რა არის რომ მე მგონია რომ სწორედ ასეთ დროს ანუ აი შეიძლება ამბობ მაქინან მაგას როგორ გავაგრძელო ჩვენ ხო გვჭირდება ნამდვილი ადამიანები რომელსაც გამოვარჩევთ საკუთარი სერიოზულობით მათ შორის ვიღაც ადამიანები რომლებიც სიტყვაზე რა ვიცი რაღაც პონჩი ჩართულობა უნდა ჩვენგან ხო ობიექტურად ან რანაირად უნდა დავინახოთ სხვანაირად საჭიროება თუ პირობითად ეგეთ დროს სერიოზულ დისკუსიებში არ ჩაერთვებიან ანუ მე მგონია რომ ყველაზე სწორი გზა იმისი რომ ადამიანს პოზიციის დაფიქსებიდან იწყება ის რომ ადამიანმა საკუთარი თავი იპოვოს გირჩის რომელიმე პროექტის ქვეშ და მგონია რომ ეგ მაგაზე უნდა ვილაპარაკოთ ჩემი აზრით ხო რანაირად შეიძლება ადამიანებმა საკუთარი თავი იპოვონ თუ მოწონთ სიტყვაზე ისასაც ვილაპარაკოთ ხო ეს ამაზე ვილაპარაკოთ ხვალ არ იქნება ცუდი და მათ შორის მე უნდა ვთქვა რომ არა მაქვს მზა პასუხი ამაზე მოსაფიქრებელია ყველას მათ შორის ამ ჯელობის დროს გამოვავლინოთ ეს ხალხი ვისაც რავი შეუძლია ფიქრი და სიტყვაზე რაც ჩვენ ვერ მოვიფიქრეთ იმაზე აქვს ნაფიქრი ან იქეთ იმ კუთხიდან აქვს ნაფიქრი რაზე და ჩვენ ჯერ არ ვიფიქრეთ ცოტა ეხლა ჩოქო რაღაცა რეპორტინგი ვითვაკეთეთ იმაზე რაზეც თქვა თაი წყნარა დრო ვიყავით ბევრშორლო ანუ რაღაცა რა არის ანუ არჩევნების პირველი ტურის შემდგომ პერიოდში ხო შედარებით რაღაც შვიდად ვიყავით და რაც ვფიქრობთ ამ რაღაცა შენი აზრით რა შენი აზრით როგორ შეიძლება ვთქვი ამ რაღაც დისკუსიაში უკვე აი ამ რაღაც დისკუსიაში არის ანუ სწორი იქნება თუ არა რომ გარედან ადამიანები რაღაცნაირად შემოგვიყვანოთ და თქვათ მათი აზრიც მოვისმინოთ ან რანაირი ადამიანები უნდა შემოვიყვანოთ აი როგორც ყვეებით მაგალითად მე არა ვარ დაწმუნებული რომ თქვათ ახმადიან იქნება რაღაცა სხვა რამე ასაჯო ანუ არ წერენ კითხავს რომ წერდნენ მართლა ფიზიკურად რომ წერდნენ ბევრ კითხავს მიუხვდებოდი რას მე უხვდეთ კარგად მაგრამ ვინაიდან კითხები არ არის და ხო არ არის მოსაფიქრებელი როგორ დავაფორსიროთ ან მაგალითად პროვოკაციული როგორ გავხდოთ თქვათ მოუყვანოთ ახალგაზრდები ბავშვების სიტყვაზე დავსვათ და მოუყვეთ თუ ვერ გავაგებინოთ ეს ეგეც უდათ ყვებით კი რაღაც ეგეთ ვარ გავაძროთ არა ჯერ მოდი ვნახოთ კვირაული ჩავამთავროთ იმ გეგმებს ხეთ რაღაც ჩვენი საქმე თქვა რომ გონიერი ადამიანებისთვის ვისაც ჩვენ მიგვაჩნია რომ გაგება შეუძლია და მე მგონია რომ ჩვენ სამივე პროექტი ასე ახსენით ამ ვისაც ჩემი ნათქვამიდან სიტყვაზე ანუ ამ სამ საათით რომ ლაპარაკობ აზრი ვერ გამოვაქვს მე ეს არასოდეს არ მგონია ჩემი პრობლემა ბოდიში ხალხო ზოგადად ესე წარმოადგენა მაქვს საკუთარ თავზე რომ რაღაცა დროის გამოვა ჩვენ საფრთხილი რომ შევძელი ახსნა მაშინ მგონია რომ შევძელი ახსნა როცა ვერ შევძელი ახსნა მე თვითონ ამბობ რომ ვერ შევძელი ახსნა ამ თუ დასგანც და არა მაქვს ანუ ვისაც გაგება უნდა გაიგებს ხო მაგრამ ჩვენი გეგმები რაც არის მათ შორის გასაგები გონიერი ადამიანებისთვის გასაგებენაზე აღვსნათ ყველაფერი მათ შორის ხვალ რაც არ ვიცით იერარქიაც არ ვიცით უნდა მე რაღაცებს დავწეროთ აა ჯერ მოდი მოვიფიქროთ მოვისმინოთ ხალხის მოსაზრებებს შეიძლება ვიღაცამ საღამოს მოუსმინოთ და იქიდან ამბობს რაღაცას აა ამ ყველაფერს რომ გავივლით რასაც დავწერთ იქ უნდა იყოს გათვალისწინებული მათ შორის ის ყველაფერი რაც გავიგებთ ამ კომუნიკაციის დროს ძია საიტი რა ხო ფოტოსის მე მაგ ტექნიკურ პრობლემებზე ოფისშიაც ან ზოგადად პრობლემებში რაღაცა მეუწუნათ ერთ-ერთი
ხო, მაგრამ მე მგონი რომ სხვადასხვა ფორმით გამოჩდება, ვახო, ანუ შეიძლება ამ კომენტარის ქვეშ არ არის, მაგრამ მარიტასთან არის, სადღაც ჩემთან არის მოწერილი, შენთან არის მოწერილი. ამიტომ მოდი ჯერ მოსაზრებები, რომელიც ამ კვირეულის შედეგად რაც იქნება, ზოგადად შეუძლებელია ხარ ამ ის არ იყოს, მათ შორის სერიოზული ხარ, არასერიოზული. მე შეხვედრები დავუშვი. ხო, და მე დავგეგმოთ იმის მიხედვით მოიქცეთ, მათ შორის მეც შეპირებული ვარ ადამიანებს თავის ძროზე ხვდებოდი, რომ მათთვის გასაგებ რაღაც საქმეს მოძებნით იდეაში და გონია რომ ამ მას მე რაც ვიტყვით თლიანად სათქმელს და რაღაც შენიშნები იქნება. ადამიანებს ეცოდინებათ ჩვენ რა გვინდა, ჩვენ რა მოვიფიქრეთ, რომელიც შეიძლება არ არის ღია ვართ შენიშნებისთვის, მოსაზრებებისთვის, ასე შემდეგ, მაგრამ და რაღაცას შევთავაზებთ ამ კვირის განმავლობაში. კი, ანუ ვეთანხმები, ანუ ხშირად ჭირს ხოლმე, რომ რაც არ ამისხოს, ნიხოლმე, უბრალოდ ვერ წვდები, შევან სხვადასხვა ვერ გებული. მე სუბანის ეჭვი მაგ და ანუ მე ხო მაგეჭვით მოძრაობ, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ იგებს და შესაბამისად სუბა განცდა რომ იქნება რამენაირად უფრო. არა, მე მგონი შეიძლება შეიცვალო განცდა. მე მგონი ვერავინ ვერაფერს ვერ იგებს განცდაცია, რომ არის არასწორი ვახო. აი უბრალოდ ეხა ეს პროექტები ისეთია, რომ ახალ ყველაზე თუ როდის მე მნიშვნელობა ქონია ვინმე რამე გაიგოს, გონი ეხა ის პროექტები. ცოტა ადამიანები იგებს. ცოტა იდებს, რა, ანუ ვერავინ ვერაფერს ვერ იგებს, ახლა პროცენტულად ცოტა იგებს 2% მეტი რა გინდა ვერ გავიგო. არა, მაიცა კაცო. კონკრეტულად თქვენზეც არის, ანუ მარტო იმაზე არ არის გამგონეზე. ამ პროექტების წარმატება არის კონკრეტულად მაგაზე დამოკიდებული, რომ ვინმე ან გაიგონ, ბევრ მაგაიგოს მათ შორის და რაც მეტი იგეს უფრო სტრაფავაგები. ანუ კონცენტრირება მთელი ჩვენი გონების ჯემეს აი აქ უნდა იყოს მიმართული მათ შორის. ხა უკეთეს იქნება კი თუ ფიზიკური კონტაქტი იქნება, ეგაც ადამიანი აქ რო დაждდება და გესაუბრო, უფრო კარგად ხდები, გაიგო არ გაიგო, კითხვებიც უფრო რაღაც ადეკვატური გაუჩნდება და გაგვირდება. რას გისმენს, ანუ აქ ქურდეს პატივცემს თუ არა, აქ ადამიანი დაგიჭდება, არ კითხავს მაგას, მაგრამ იქ დაგიწერს, ხო? და მაგას ეს ხო დიდი მნიშვნელობა აქვს, მათ შორის ჩართულობასაც იძლევენ ეს ადამიანები. Facebook-ის კომუნიკაციაზე ანუ ის აფუჭებს, სხვანაირი კომუნიკაცია. აფუჭებს ამ კონკრეტულ საქმეს არ უხდება ეგეთი ტიპის კომუნიკაცია, ანუ ეს ამ კომენტარებს რთულია რომ ეს რაღაც კითხვები გავიგოთ რა იგულისხმო. Facebook-ის გავსი ტიპის კომუნიკაციის არის ცუჩი. ეს შეიძლება იცი, თქვა შეიძლება ძრავი გავაკეთო, თქვა მის მოთხოვნა დავინახეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია გარეთ ტიპი რაღაც კონში ჩავთოთ. კიდა? ჩავთოთ რა, ანუ ლაიში ჩავთოთ, მაგრამ თუ იმას აინტერესებს. მე თქვა, ლაიში ჩავთოთ, თქო. ანუ ჩავთვა შეგვიძლია. Просто ჯერ გავიცნოთ ვიზია საუბარი. ხო რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი მაღაზიები ძახი რა, აი ის ჯგუფი რო გვაქვს დამფინანსებლების ონერ იქ არის საგასარჩევი მსგავსი საკითხები სერიოზულად იყოს რაღაც ესე თუ იქაც კითხები არ იქნება ძალიან უცნაური მე შეიძლება მოკლედ დღეს მე უნდა დავამთავროთ ის რომ და მე მაგოფილი ვარ დღევანდელი გეგმის შესრულება სამე პროექტი აღსტელია მადლობა ხალხო